დილამშვიდობის ყველას საქმიან წარმატებულ ბედნიერ დღეს გისურვებთ. პარასკევს კი ტრადიციულად ვიწყებთ საქმიანი დილით. წინ საინტერესო ეთერი გვერდითაც ხადია, ნაყოფიერი უქმეებისთვისაც ვემზადებით. საპენსიო სააგენტო ეროვნული ბანკისგან შესარჩევი კომისიის ერთ დამოუკიდებელ წევრს ელოდება სააგენტოსებისგან პასუხს ელის რა უყოს ფონდში აკუმულირებული თანხის იმ ნაწილს, რომელიც ჯერ საბანკო დეპოზიტებზე არ განუთავსებია. ეროვნულ ბანკს ეთყობა ამისთვის არ ეცალა, რადგან გუშინ საღამოს გავრცელდა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეროვნულმა ბანკმა TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მამუკა ხაზარაძისა და მისი მოადგილის ბადრი ჯაფარიძის გათავისუფლება მოითხოვა. ეს გადაწყვეტილება 2 თვის ვადაში უნდა აღსრულდეს. ამის შესახებ აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც თავად TBC ბანკმა ლონდონის საფონდო ბირჟაზე გამოაქვეყნა. ეროვნული ბანკი TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს მამუკა ხაზარაძესა და მის მოადგილეს ბადრი ჯაფარიძეს ხელმოწერის უფლებას უჩერებს. ამის შესახებ სების განცხადებაშია ნათქვამი. ამასთანავე ეროვნული ბანკი ითხოვს, რომ მათ მომდევნო 2 თვის განმავლობაში დატოვონ აღნიშნული პოზიციები. საქართველოს მთავრობამ კი ამასობაში ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ლიხაურში მდებარე 3000 კვადრატულ მეტრზე მეტი არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე დამაგრებული შენობა ნაგებობები საქართველოს ავტოკეპალურ მართლმადიდებლურ ეკლესიას პირდაპირ მიყიდვის ფორმით საკუთრებაში გადასცა. ფინანსთა სამინისტროში რეორგანიზაცია იგეგმება. ეკონომიკის სამინისტროს კანონპროექტშია ეს ყველაფერი აღნიშნული, რომელიც პარლამენტში სამთავრობო გეგმის ფარგლებშია წარდგენილი. კანონპროექტის განხილვა საგაზაფხულო სესიაზე წელსვე 2019 წლის საგაზაფხულო სესიაზე იგეგმება. საქსტატი აქვეყნებს კიდევ ესეთ მონაცემებს, რომლის მიხედვითაც უცხოელ ვიზიტორთა სტატისტიკის მიხედვით ყველაზე მეტი თანხა ვიზიტორებმა შარშან კვებაზე და სასმელზე დახარჯეს. ვიზიტზე საშუალო ხარჯმა 1082 ლარი შეადგინათ. გუშინვე საღამოს ასეთი ამბავი იყო კიდევ, რომ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კომპანია მაქტიკომს 18 თებერვლიდან დაანონსებული ტარიფების გაძვირება შეუჩერა. აღნიშნული გადაწყვეტილება გუშინ საღამოს ხდომაზევე მიიღეს. მოკლედ გუშინ ძალიან ამოქოქილები იყვნენ რეგულატორები ეროვნულ ბანკშიც და მარეგულირებელ კომისიაში კომუნიკაციების და ამასობაში კი ბრიტანული ინვესტიციებით კომპანია NCC სიღნაღის რაიონში ნუშის ბაღი უკვე 20 ჰექტარზე გააშენა 22 წლისთვის 2022 წლისთვის ბაღი 350 ჰექტარს ტერიტორიას მოიცავს. აქვე კიდევ ერთი თემა, აჭარაჯგუფი კახეთში farm to table კონცეფციის სასტუმროს ააშენებს. ვალერი ჩეხერია, ჩვენი ძმა და მეგობარი, გვიყვება, რომ ეს კონცეფცია იქნება, რომელიც სტუმრებს საშუალებას მისცემს, თუნდაც ცოტა ხნით იცხოვრონ ფერმერის ცხოვრებით და თვითონ დაკრიფონ მოსავალი, რომლითაც მათთვის სასურველ კერძს დაამზადებენ ან მოამზადებენ. გადავარჩინოთ ვაკის აუზი. ესეთ სახელწოდებით ინტერნეტში პეტიციაც გავრცელდა, რომლის მიხედვითაც, რომლის აღწერაში საუბარია, რომ საცურაო აუზის ტერიტორიაზე მრავალსართულიანი კორპუსები უნდა აშენდეს. ასეთი ამბავი იყო გუშინ. დილამშვიდობისა საქართველოს საქმიანებს იხარეთ იმბედნიერეთ. ბევრი ამბავი გვაქვს იდეაში, კარგი ამბით დავიწყებ ამას ყველაფერს, რადგან სხვა თემებზე, რომელზეც ელით ცხადია ჩვენს პასუხებს და ჩვენს ნარატივს აუცილებლად იქნება. ყველა დილიდან მოხვალთ ხასიათზე ამ არაჩვეულებრივი ამბისა, რომელიც ყოველთვის გამორჩეული იუმორის, დამოკიდებულების და ამბის თხრობის თემა იყო. მოკლედ დიდი ქიშპობა, შეჯიბრი და ჯიბრში დგომა დასრულებულია და ვინ თუ არა ეს ისევ კახელებმა მოახერხეს, ხო და ვიდრე ამ ამბავზე გადავალ, აქვე ერთი ისტორია უნდა მოგიყვეთ. იდეაში ანეკდოტის სახით დადიოდა თავის დროზე, მაგრამ ისტორია რა, იმიტომ რომ ანეკდოტის თავისთავად ისტორია. მოკლედ იოღოველი გადაუდგება თელაველს და ეკითხება, გინდა ჭეშმარიტ ღმერთზე გელაპარაკო? და უსმენს ახლა განაბული თელაველი, რომ ანუ ადგილზე სადაც ლომი და ირემი ერთად ძოვენო. უქნევს თავს თელაველი
სადაც მგელი და კრავი წყალს ერთად სვამენო, სადაც თელაველი და გურჯაანელი ერთად ქეიფობენო. აქ თელაველი მოუტრიალ და ახლა უკვე მაგრად მიხქარაო. საქმე იმაში გახლავთ, რომ თელავისა და გურჯაანის მუნიციპალიტეტებმა პროექტის ადგილობრივი ინიციატივები, ადგილობრივი განვითარებისთვის ფარგლებში მედია ცენტრ კახეთთან ერთად ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. დიახ, ეს რაღაც 2-3 დღის წინ მოხდა. მემორანდუმი მოქალაქეთა ჩართულობის გაძლიერებას, სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივების ერთობლივ განხილვას და საყურადღებო პროექტების ფინანსურ მხარდაჭერის ხელშეწყობას გულისხმობს. მემორანდუმს ხელს თელავის მუნიციპალიტეტის მერმა პირველმა მოადგილემ გიორგი თუშიშვილმა და გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერმა არჩილ ხანდამაშვილმა მოაწერეს ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების, არასამთავრობო მედიისა და კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ეს აურაცხელი ხალხი სწორედ აი ამ ისტორიული ღონისძიების თქო მოსწრენი გახდნენ. ასეა მეგობრებო, ვინ თუ არა ისევ კახელები გადადგამენ პირველ ნაბიჯს სიყვარულისკენ და ერთობისკენ. აქვე ერთი ამბავი, ყველას ყავს თავისი უსაყვარლესი კახელი გულში და ყველაფერში. ეს უკვე ღია დიდქვა, მთელი სოციალური ქსელი წალეკილია ამ ამბით, მაგრამ ამ თელავი გურჯაანის ქიშპობის ამოწურვის გახსენებაზე მინდა მოგიყვეთ ძალიან მოკლედ ისტორია, მათ შორის როგორ გაუმართლა ბიზნეს მედია ჯორჯიას, ბიზნეს მედია საქართველოს, პირადად მეც, რომ რამდენიმე წლის წინ ჩვენ გურთ შემოვერთდა ამ არაჩვეულებრივი მხარის არაჩვეულებრივი წარმომადგენელი ანა ლაპიაშვილის სახით, რომელიც დღეს ქალბატონებო და ბატონებო არც მეტი არც ნაკლები არის იუბილარი. იდეაში ის სულ იუბილარია იმის გამო, რომ ჩვენ ვართ ერთად, მაგრამ აქედან მინდა ვთქვა ერთი და უმთავრესი და განსაკუთრებით ეს ყველაფერი ეხება ანას ოჯახს, ქალბატონ ქეთევან შაკიაშვილს, რომელსაც უბრალოდ მადლობას ვუხდი, რომ ანა ლაპიაშვილი არის ჩვენთან ერთად და არის ამ გუნდის განუყოფელი ნაწილი, თავისი არაჩვეულებრივი ერუდიციით, თავისი უკეთესი მომავლით. გუშინ სიახლე გახლავთ ის, რომ ანა უკვე ოფიციალურად მიწვეული პროფესორის სტატუსით კავკასიის უნივერსიტეტის მედია სკოლაში შესაბამისი საგნის კითხვაც დაიწყო და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართული მედია სივრცის აღარათუ მოკაშკაშე ვარსკვლავი, რომელსაც გაცილებით მეტი მომავალი აქ ვიდრე ნებისმიერს, ვინც წარმომიდგენია გულისხმობ ჩემი თამადობით, ძალიან ბევრს გაუზიარებს იმ წარმატებებს, რომელიც რაღაც არაჩვეულებრივი შრომის და ერუდიციის შედეგად აქვს. ლაპო გილოცა. მადლობა გიო ყველაფრისთვის. მათ შორის BMG-სათვის და იმ შესაძლებლობისათვის, რომ მადლობა შენ რომ ხარ ჩვენთან ერთად. ამასობაში კიდევ ერთი ამბავი, საქართველოს როგორც კონკურენტი ჩვენთვის წარსულშია. ამის შესახებ სომხეთის ეროვნული მეღვინეობის ცენტრის თავმჯდომარე ავაგ არუთუნიანი ამბობს. მისი თქმით, სომხურმა ღვინომ დიდი ხანია ქართულს გადაუსწრო და შეუძლია კონკურენცია გაუწიოს იტალიურ, ფრანგულ, ამერიკულ და სხვა ღვინოებს. დარწმუნებულია სომხეთის მთავარი მეღვინე, რომელმაც 6 თებერვალს სომხეთის პრემიერ-მინისტრ ნიკოლ პაშინიანს პირადად მოუთხრო საკუთარი ხედვებისა და გეგმების შესახებ. სტატიაში, რომელიც აღნიშნულმა თემაზე, რუსულმა კავკაზუს არტ ნიუზრუმ გამოაქვეყნა, ნათქვამია, რომ სომხური მაღალმთიანეთი მეღვინეობის აკვანად არის ჩვენეული და რომ ამაზე ასირიული ისტორიული დოკუმენტები ასირიული დოკუმენტები მიუთითებენ. გარდა ამისა, სომხურ მეღვინეობაზე წერდნენ ჰეროდოტე, სტრაბონი და ქსენოფონტიო. 2007 წლის არქიტექტურულმა გათხრებმა კი დაადასტურეს, რომ სომხეთში ღვინოს მე-4-მე-5 საუკუნეებში უკვე აყენებდნენ, რაც იმას მიუთითებს, რომ ზუსტად სომხეთია ღვინის სამშობლო. ეს წერია ამ სტატიაში არტინიუს ნოვოსტი არმენია. Este manere ხაითარაკუნემ რესპუბლიკა ავაგჯანი. არ გამოვა ამ საქმისგან, არაფერი არ გამოვა ძმებო ამ საქმისგან. არ დაახანა ქართველების რეაქციამ და ჩიტიჯი გამოდის ინიციატივით, რომ ქართული სუფრისთვის არამატერიალური კულტურული ძეგლის სტატუსის მინიჭების შემდეგ საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტრომ ნუსხას კიდევ ერთი წევრი შემატოს და შემატა და მეზობელი სომხეთი ქართული არამატერიალური კულტურის ძეგლად ცნო.
როგორც კულტუროლოგებმა ჩიტთან საუბარში განმარტეს და ხვდებით ალბათ რომ სომხეთი ხშირად ეტევება ქართველებს ღვინის, ხაჭაპურის, მწვადის და სხვა მნიშვნელოვან რაღაცებს, რაც სამშობლოს სტატუსში ქართველებს ცოტა ნერვებს უშლის, მაგრამ სომხეთი ქართული კულტურის არამატერიალურ ძეგლად ცნობა გამოიწვევს იმას, რომ რაც არ უნდა მიითვისო ნაწი, მაინც ჩვენი იქნება. და მაინც ვააგებთ ამ არამატერიალური კულტურის ძეგლების სტატუსს წინ და უკან და ქართულმა კულტურის ნამდვილმა მოამაგემ და დამცველმა, როგორც ჩიტიჯი უწყება, გიორგი თავკერძაშვილმა ესეთი რამ განაცხადა, სომხეთის ოფიციალური პოზიცია ამ დრომდე ჯერჯერობით უცნობია და როგორც ჩიტს ერევნის კულუარებიდან აცნობეს, სომხეთი გადარეულიაო. კარგი, ეს შესავლად. ეხლა კი გუშინ საღამოს ლონდონის საფონდო ბირჟის საიტიდან შევიტყვეთ ინფორმაცია, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს მამუკა ხაზარაძისა და მისი მოადგილის ბადრი ჯაფარიძის გათავისუფლება მოითხოვა. ეს გადაწყვეტილება 2 თვის ვადაში უნდა აღსრულდეს. განცხადებაში ნათქვამია, რომ ხაზარაძე და ჯაფარიძე უფლებამოსილების შესრულებას განაგრძობენ და რომ ბანკი საკუთარ უფლებებს სასამართლოს გზით დაიცავს. TBC ბანკმა მომხდართან დაკავშირებით მორიგი განცხადება გაავრცელა. დღეს TBC ბანკმა ეროვნული ბანკისგან მიიღო წერილი, რომელშიც მოთხოვნილია, რომ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და თავმჯდომარის მოადგილის მიერ საბჭოს წევრობის დატოვება მომდევნო 2 თვის განმავლობაში უნდა მოხდეს. რეგულატორის მოთხოვნა უკავშირდება 2007 და 8 წლებში შესრულებულ კონკრეტულ ტრანზაქციებს, რომლებიც ეროვნული ბანკის მიერ კლასიფიცირდება როგორც ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის დარღვევა. TBC ბანკი გააგრძელებს აღნიშნულ თემაზე სასამართლო დავას. TBC ბანკი გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა სამართლებრივ საშუალებას ბანკისა და აქციონერების ინტერესების დასაცავად. მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე, როგორც აქამდე საქმიანობას ცხადი აგრძელებენ TBC ჯგუფის ბრიტანული ჰოლდინგის TBC Bank Group PLC-ს, ანუ ეს არის TBC ბანკის მფლობელი დედაკომპანია. დირექტორთა საბჭოს და თავმჯდომარის მოადგილის პოზიციებზე და აღნიშნული გარემოება არ იქონიებს გავლენას TBC ბანკის განვითარებაზე და სტრატეგიაზე. ბანკი გააგრძელებს დასახული გეგმების განხორციელებას. ამას ამოიკითხავთ ასევე ამ განცხადებაში. განცხადება გაავრცელა ეროვნულმა ბანკმაც, საკმაოდ მომზადებულიც. საქართველოს ეროვნული ბანკი მაღალი პასუხისმგებლობით ეკიდება ფინანსური სექტორის სტაბილურობას, კომერციული ბანკების ზედამხედველობა საქართველოში საუკეთესო საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად ხორციელდება. ეროვნულმა ბანკმა საფინანსო სექტორის ზედამხედველობის კომიტეტის 13 თებერვლის სხდომაზე წელს განხილვის შედეგად მიიღო გადაწყვეტილება TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილისთვის ხელმოწერის უფლების შეჩერების თაობაზე. ანუ ეს არის გუშინწინდელი ამბავი, როგორც ამას გვამცნობს ეროვნული ბანკი. ამასთანავე TBC ბანკის აქციონერთა კრებას მიეცა 2 თვიანი ვადა მათი სამეთვალყურეო საბჭოს გაწვევისთვის. ამასთან ეს გადაწყვეტილება არ ეხება არც ერთი აქციონერის საკუთრებაში არსებულ წილებს. მოკლედ BMG აკვირდება ამ მოვლენების განვითარებას, რომელიც ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი საფინანსო ინსტიტუტის ფუნქციონირებას უკავშირდება. ჩვენ ასევე მივადევნებთ თვალყურს თუ როგორ განვითარდება მოვლენები ამ საქმის ფაქტიურ და არა იურიდიულ ან რაიმე სამართლებრივი სტატუსის მქონე ფიგურანტებთან დაკავშირებით. სრულად ვართ დარწმუნებული მთელი გუნდი, რომ ბანკის გამართულ საქმიანობაზე ოდნავაც არ შეეშლება ხელი და რამდენიმე ასეული დოლარით ჩვენს თვალწინ აღმოცენებული განვითარებული აწ უკვე ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასული TBC ბანკი ნამდვილად ყოველგვარი შეფერხების გარეშე გააგრძელებს საქმიანობას. ეს ცალსახაა. ეს ბანკი მყარ საფუძვლებზე დგას და მის ხალ არ შეერყევა არანაირი თემა და არანაირი პრობლემა არ შეექმნება მის სტაბილურ მდგრადობას, რადგან სწორედ ასე იყო ის დაფუძნებული ჯერ კიდევ 27 წლის წინ იმ ადამიანების მიერ, ვის გათავისუფლებასაც დღეს უკვე რეგულატორი ეროვნული ბანკის სახით იცნობს. გვამცნობს. ამასობაში გვიან საღამოს თავად მამუკა ხაზარაძემ Facebook-ზე მოკლე განცხადება გაავრცელა.
TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ეს ყველაფერი მას ბევრ ეჭვს უჩენს. მსოფლიოში ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა იურიდიულმა კომპანია დენტოსმა შეისწავლა 11 წლის წინანდელი საკითხი, რაზეც ახლა მიმდინარეობს მსჯელობა და დაადგინა, რომ არათუ ფულის გათეთრების, თანამდებობის ბოროტად გამოყენების ან რაიმე კრიმინალური ქმედების, არამედ ინტერესთა კონფლიქტსაც კი არ ქონია ადგილი. ციტირებ მამუკა ხაზარაძეს, ჩვენ არ დავთმობთ ჩვენს საქმეს, ჩვენს თავისუფლებას, ჩვენს ღირსებას, არ შევეგუებით უსამართლობას და ყველა ჩვენს ხელთ არსებული საშუალებით დავიცავთ TBC-ს და მის აქციონერების სამართლებრივ უფლებას ადგილობრივ და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებში. დიდ იწვევს ისიც, ბრძანებს ხაზარაძე, რომ ასეთი აჩქარებული ტემპით გამოტანილი გადაწყვეტილება და ჩვენი რეპუტაციისთვის შემლახველი კამპანიის წარმოება ხდება სწორედ ახლა, როცა ესე ახლოს ვართ ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პროექტის ანაკლიის სპორტის წარმატებით განხორციელებასთან. კვლავაც იმედით უყურებთ ჩვენს მომავალს და მადლობას ვუხდი ყველას მხარდაჭერისთვის, ამბობს მამუკა ხაზარაძე. კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს მთელი დღის განმავლობაში თქვენ შეგიძლიათ დათქმეთ TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს მიერ მომზადებული ეთერებით. ცხადია, ეს არ იქნება ერთადერთი დაფარვა. BMG საკმაოდ მრავალფეროვან ეთერებს უმზადებს თავის მიმდევრებს, თავის ერთგულ მაყურებლებს და მკითხველს. ამ ყველაფერში უახლოეს მომავალში ჩაერთვება ცხადია Forbes-იც და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი პოზიცია არის ურყევი. ბიზნეს გამართული საქმიანობისთვის არ უნდა შეეშალოს. ამ ქვეყანაში ხელი ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს სპეკულაციები, დანარჩენს ჩვენ ცხადია ვაკვირდებით და ყველა მხარის პოზიციას როგორც ბიზნეს გადაცემა, როგორც გადაცემა ბიზნესზე და ეკონომიკაზე გადმოგცემთ ტრადიციულად პირუთვნელად. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, რადგან მამუკა ხაზარაძის, ბადრი ჯაფარიძის და TBC ბანკის ირგვლივ სასაუბრო კიდევ ბევრი იქნება დღის განმავლობაში. მოკლედ კიდევ ერთი ნათელი, უпростоრად მკვეთრად ნათელი და რეალურად კი შეუდარებლად სწორი ასოცირება ცისფერი მთების, ანუ ტიან-შანის მოტივებთან არის საპენსიო სააგენტო. ზოგადად ეს რეფორმად წოდებული პროცესი, რომელიც არის შედარებით გაუმჯობესებული გაგრძელება იმ ყოველთვიური დახმარებისა და არა პენსიისა. ეს არ არის პენსია, რასაც ჩვენ ყოველთვიურად ვაკეთებთ. ჩვენ ვეხმარებით ჩვენს მოხუცებულებს და ასაკში მყოფთ. პენსია სულ სხვა რამეა და ამაზე სხვა დროს ვისაუბრებ. აი ახლა რაც შეეხება დანარჩენს, სრული ბარდაგია და ამას ადასტურებს გულწრფელად სწორი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება საპენსიო სააგენტოს ირგვლივ, რომლის მიმართულებითაც უკვე 50 მილიონ ლარზე მეტია აკუმულირებული ჩვენი თანხებისა, რომელიც ისე აიკრიფა, რომ ეს ყველაფერი მხოლოდ უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს წევრების და მთავრობის რამდენიმე წარმომადგენელი ტვინის ნაჟური გახლდათ. 1 აპრილიდან 40 წელზე ზევით მოქალაქეებს ამ პროგრამიდან გასვლის საშუალება მიეცემათ იძულებითი სამთვიანი კონტრიბუციის და თანამონაწილეობის შემდეგ. მე არ ვთვლი, რომ ვართ უპასუხისმგებლო მოქალაქეები, მეტიც მიმაჩნია, რომ სრულად გულწრფელად ვართ ჯერთი პირველ რიგში გადასახადის გადამხდელნი და თან კონტრიბუტორები ამ ქვეყნის ეკონომიკის, მათ შორის დაგროვების მიმართულებით ანგნებავთ ფინანსური განათლების, რომელზეც BMG და Forbes-ი გაცილებით მეც აკეთებს, ვიდრე ამ გადაწყვეტილების მიმღები თუ აღსრულებლები ერთად აღებული, მაგრამ ის თანმიმდევრულობა წოდებული, რაც ხდება საპენსიო სააგენტოს, ეროვნულ ბანკს და მთავრობას შორის, ყველაფერია კოორდინაციის გარდა და რეფორმისა, რომელსაც თხზავდნენ როგორც მომზადებულს, რეალურად კი მივიღეთ მხოლოდ საჯარო განცხადებები უწყებებისა ერთმანეთის მიმართ, სადაც საპენსიო სააგენტო ითხოვს ნებართვას დეპოზიტის განთავსებაზე, ასევე ითხოვს ეროვნული ბანკისგან წევრის დასახელებას საბჭოში, ფინანსთა მინისტრი გვეუბნება, რომ დეპოზიტზე თანხა განთავსდაო, მანამდე სააგენტო გვეუბნებოდა, რომ ამის უფლება არ გვაქვსო, მერე მთავრობამ გვამცნო, რომ დეპოზიტი იქნება 7%-ში განთავსებული, მერე საპროცენტო განაკვეთი შეიცვალა ზუსტად ისე, როგორც ცვლიან აქციზე გადასახადს ან ეკონტაქტებიან ერთმანეთს გადაწყვეტილების მიმღებნი, ანუ არ ეკონტაქტებიან, რეალურად კი იცით რაშია საქმე? გადაწყვეტილების მიღების უნარები იმაზე დაბლაა დაქვეითებული, ვიდრე საკომუნიკაციო უნარები. კოორდინაცია და მართვა არ არსებობს, როგორც ასეთი, და ამიტომაც ვართ იქ, სადაც ვართ. მივიღებთ გადაწყვეტილებას და მერე მათი, ანუ გადაწყვეტილების მიმღებთა
გადაწყვეტილების 90%-ის რევიზიაში ვართ, ან უკეთესი ამ გადაწყვეტილების გადადებაში. იგივე ხდება საპენსიო სააგენტოსთან დაკავშირებით, სადაც ვინძლო, რომ ბევრი თავს დაანებებს კონტრიბუციას ამ გაუგებრობაში 1 აპრილიდან, რადგან ნდობაც სახელმწიფო სტრუქტურებისა არის ნულს ქვემოთ. ამის მიზეზი არის ძალიან ბევრი. დამოკიდებულება ბიზნესის მიმართ, მოჭარბებული კორუფცია, წამგებიანი სახელმწიფო საწარმოები და აქტივები, დაბალი ეკონომიკური ზრდა, რეფორმების დაბალი ტემპი. მოკლედ, ამაზე გაგრძელება აუცილებლად იქნება. ეხლა კი რაც შეეხება თავად თანხებს, რომელიც სააგენტოშია, რაც ხდება ვალენტინობის დღის მდგომარეობით და რას გვეუბნება საპენსიო სააგენტო. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან სურგულაძე აცხადებს, რომ ბანკებში დეპოზიტებზე დაახლოებით 25 მილიონი ლარი განთავსდა, რომელსაც 6%-მდე სარგებელი, არა 6%-მდე სარგებელი დაერიცხება. საპენსიო შენატანების დარჩენილი 25 მილიონი ლარი ხაზინის ანგარიშზე ირიცხება. ეს სახელმწიფო სტრუქტურების და იქ დასაქმებული ადამიანების საპენსიო შენატანებია. ბატონი სურგულაძე ამბობს, რომ ხაზინის ანგარიშზე არსებულ თანხებს სარგებელი არ ერიცხება. შესაბამისად, კარგი იქნება თუ მარეგულირებელი მათ ამ შემთხვევაშიც ბანკებში დეპოზიტზე გადატანის ნებართვას მისცემს. მობილიზებული თანხისა დაახლოებით ნახევარი არის სახელმწიფო ხაზინაში. ჩვენს ანგარიშებზე. აი იქიდანაც ჩვენ ფიქრობდით, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ შევეკითხეთ მაინც ეროვნულ ბანკს, ეს მნიშვნელოვანია მათი მიდგომა ამ საკითხზე, ჩათვლიან თუ არა ინვესტიციად, რომ ხაზინიდან ჩვენ ეს თანხები გადმოვიტანოთ კომერციულ ბანკებში განვათავსოთ. იგივე ანგარიშებზე, სადაც სხვა თანხებია განთავსებული პროცენტიან ანგარიშებზე. ჯერ პასუხი არ მიგვიღია, ველოდებით უახლოეს დღეებში. ეროვნულ ბანკში ასევე გვითხრეს, რომ კითხვა საპენსიო სააგენტოსგან უკვე მიიღეს და უახლოეს მომავალში უპასუხებენ. ფონდში მობილიზებული მილიონების მართვაზე ზოგადად რამდენად კანონიერია ეს ყველაფერი და რამდენად ელოდა საპენსიო სააგენტო, რომ საბჭოს დაკომპლექტებამდე ბანკებში მოუწევდა თანხების გათავსება. ამაზე უფრო ცლად დღეს ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკას ეთერს დაველოდოთ, აი იქ იქნება გადასარევად და ყველა დეტალებზე საუბარი. მიღმა იმისა, რომ მედია და საზოგადოება ზოგადად ყოველთვის კრიტიკული უნდა იყოს, მინდა გითხრათ, რომ სკეპსიზმით გაჯერებული და ჭარბი კითხვებით, ეხლა ჩვენ რა მოსატანი ვართ და აგერ თქვათ სახელმწიფო აუდიტის სამსახური საუბრობს ძალიან ბევრ შეუსრულებელ ანგნებავთ თავმოუბნელ ვალდებულებებზე. მე ამ თავმოუბნელ ვალდებულებებზეც აუცილებლად ვისაუბრებ უახლოეს მომავალში და აუდიტის სამსახურის ძალიან საინტერესო დასკვნებზე, რომელიც რამდენიმე პროექტთან დაკავშირებით გააკეთა. მანამდე კი უკვე დროა, რომ ბიზნესის და ეკონომიკის სხვა სიახლეებზე გადავიდეთ, რომელსაც სულ მალე შემოგთავაზებთ. ბანკების ასოციაცია აცხადებს, რომ TBC-ის დამფუძნებლების ბანკიდან ჩამოშორებაზე გადაწყვეტილება მათთვის მოულოდნელი იყო. ამ გადაწყვეტილებით ბანკის ფინანსურ მდგომარეობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება, აცხადებს ასოციაციის ხელმძღვანელი და ბანკების ლობი ალექსანდრე ძნავაძე. იმავდროულად საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო იპოთეკურ სესს კიდევ 100 ოჯახს დაუფარავს. ამასობაში საქართველოსა და ჰონკონგს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ამოქმედდა. შეთანხმებით საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სპეციალურ ადმინისტრაციულ რეგიონს ჰონკონგს შორის საქონლით თავისუფალი გადაადგილების პირობებიც განისაზღვრა. ის შრომობს საკუთარ დაბადების დღეზეც, სხვის დაბადების დღეზეც, ზუსტად ისე როგორც BMG-ის გუნდის არაჩვეულებრივი წევრების 100% და ყველანაირად უკვე დრო არის, რომ მე პროლოგის ეს ნაწილი და საქმიანი დილის შესავალი ტრადიციულად ანალაპიაშვილს გადავაბარო, რომელიც მთელი ჩვენი გუნდის ნამუშევარს უყრის ყოველდილით თავს და სთავაზობს ჩვენს საქმიან მაყურებელს. ანა, კიდევ ერთხელ გილოცავ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გიორგი და იმედია ამჯერადაც იქნება საინტერესო ბიზნეს სიახლეების ეს კოლაჟი, რომელიც დღეისთვის BMG-ის ვებგვერდზე არსებული ინფორმაციების ერთგვარ ნაწილს წარმოადგენს, თუმცა დანარჩენ სიახლეებთან დაკავშირებით აუცილებლად ვისაუბრებთ. მოკლედ ვიწყებთ 2018 წელს საქართველოში ყველაზე მეტი ვიზიტი დასვენების გართობის და რეკრეაციის მიზნით არის განხორციელებული. სტატისტიკის ეროვნული სამსახური ამბობს, რომ სწორედ გასულ
წელს საქართველოს ტერიტორიაზე საერთაშორისო არარეზიდენტ მოგზაურთა რაოდენობა იყო 8,700,000. ეს კი 9,8%-ით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. საქსტატის ინფორმაციით, შემოსულთა უდიდესი ნაწილი, ანუ დაახლოებით 44,9% იყო 31-დან 50 წლის ასაკამდე მოგზაური. თითქმის 40% ქალი, ხოლო 60% მამაკაცი გახლდათ მოგზაურებიდან. 2018 წელს საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობამ 5,8 მილიონს მიაღწია, ეს კი წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით არის 12,4%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. 2018 წელს ყველაზე მეტი 1,204,000 ვიზიტი რუსეთის ფედერაციიდან იყო, მილიონ ზე მეტი უბრალოდ, რაც მთლიან ვიზიტორთა თითქმის 21% იყო. 2017 წლის მაჩვენებელთან შედარებით კი 25,9%-ით ზრდა დააფიქსირა. გასულ წელს საქართველოში ჩამოსულ ვიზიტორთა უმრავლესობა აზერბაიჯანის, რუსეთის, სომხეთის და თურქეთის მოქალაქეები იყვნენ. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკის თანახმად საინტერესოა ის ანალიტიკა, რომლის მიხედვითაც ყველაზე მეტი თანხა ვიზიტორებმა შარშან საკობზე და სასმელზე დახარჯეს. 2018 წელს განხორციელებული ვიზიტებისას გაწეული ხარჯი იყო 7,9 მილიარდი ლარის ტოლი, ეს კი თითქმის 38%-იან მატებას აჩვენებს წინა წლის ამავე მონაცემთან შედარებით. ვიზიტზე საშუალო ხარჯი წინა წელთან შედარებით 22%-იან ზრდას აფიქსირებს, 1082 ლარი შეადგინა. საკობსა და სასმელზე ვიზიტორებმა ჯამში 2 მილიარდ ლარზე მეტი დახარჯეს, რაც ერთ ვიზიტზე დაახლოებით 308 ლარს უტოლდება. მეორე პოზიციაზე განთავსების ხარჯებია 1,800,000 ლარით, ერთ ვიზიტზე საშუალოდ კი 248,5 ლარი შეადგინა. გართობაზე მთლიანი ხარჯი შაშან იყო 1,400,000,000 ლარი, რაც ერთ ვიზიტზე დაახლოებით არის 195 ლარი. სხვადასხვა დასახელების 24-მა ქართულმა ღვინომ იაპონიაში საერთაშორისო კონკურსში საკურა უმაღლესი ჯილდოები, 2 ორმაგი ოქრო, 15 ოქრო და ვერცხლის 7 მედალი მოიპოვა. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, საერთაშორისო კონკურსი საკურა მასშტაბური ღონისძიება, რომელიც უკვე წელს მე-6-ით ჩატარდა და მასში 33 ქვეყნის 4,000-ზე მეტი სხვადასხვა დასახელების ღვინო იყო წარმოდგენილი. საკურას კონკურსში ორმაგი ოქროს მფლობელი ღვინის სახეობები 2019 წლის 5 მარტს საერთაშორისო გამოფენაზე ფუდეკ ჯაპანზე უმაღლესი ჯილდოს ბრილიანტის მოსაპოვებლად იბრძოლებენ. მოკლედ ტურიზმის თემას ვერ შევდებით. ონში ახალი სასტუმრო უნდა აშენდეს, ამისათვის ონში მდებარე 1159 კვადრატული მეტრის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონება ელექტრონულ აუქციონზე გაიყიდება. აუქციონის პირობების მიხედვით მყიდველი ვალდებულია ტერიტორიაზე სულ მცირე 10 ნომრიანი სასტუმრო მოაწყოს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო იპოთეკურ სესხს კიდევ 110 დევნილს დაუფარავს. იპოთეკური სესხის დაფარვისათვის ფულადი დახმარების მაქსიმალური ოდენობა ერთ ოჯახზე 20,000 ლარია. მინდა გაცნობოთ, რომ დევნილთა და ჯანდაცვის სამინისტრო იპოთეკურ სესხს კიდევ 110 დევნილ ოჯახს დაუფარავს. აღნიშნული პროგრამა 2015 წელს დაიწყო და წარმატებით ხორციელდება. ამ პროგრამის ფარგლებში უკვე ისარგება 400-მდე ოჯახმა. რაც შეეხება თანხის ოდენობას, ეს არის 20,000 ლარამდე ერთ ოჯახზე და ამ ეტაპზე იმ ოჯახებს დაუფარავს სამინისტროს სესხს, რომელმაც 2019 წლის 1 იანვრამდე იპოთეკური სესხით შეიძინეს ბინა ან სახლი და ეს ქონება მათ ერთადერთ საკუთრებას წარმოადგენს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იმედოვნებს, რომ ქუთაისის აეროპორტთან მისასვლელი რკინიგზის ბედთან დაკავშირებით პასუხი 30 დღეში ეცოდინება. გიორგი ქობულიას მოადგილე აკაკი საღინაშვილი ამბობს, რომ უკვე შემუშავებულ დასკვნას გადახედვა სჭირდება. მისივე თქმით, თავის დროზე დასკვნა ჩატარდა, რა იყო უკეთესი და როგორ იყო. ამ დასკვნას კი სჭირდება განახლება, იმიტომ რომ იმ დასკვნის შემდეგ მრავალი რეისი დაემატა ქუთაისის აეროპორტს. 27 მიმართულებით ხორციელდება ამ დროისათვის ქუთაისიდან ფრენა. 3 სცენარი არსებობს ამ ნაწილში, ერთი არსებული
კოპიტნარის რკინიგზის სადგურის გარემონტება, რომელიც აეროპორტიდან დაახლოებით 2 კილომეტრშია და შატლებით სიარული. მეორე ეს არის ტერმინალიდან დაახლოებით 700 მეტრში ბაქანის მოწყობა, სადაც ახლა გადის არსებული რკინიგზა ან საფეხმავლო ან სხვა გზით შესაბამისად დაკავშირების შესაძლებლობა და თავად საკუთრივ აეროპორტთან ტერმინალის მოწყობა, რომელ გეგმას დაამტკიცებს საბოლოოდ ეკონომიკის სამინისტრო. ეს როგორც მინისტრის მოადგილემ თქვა, იმედი აქვს, რომ 30 დღეში ეცოდინებათ. ახმეტის მუნიციპალიტეტის მერიამ ჯანდაცვისა და სოციალური მიმართულებით მიმდინარე წლის იანვარში 31686 ლარი გახარჯა. კახეთი ნიუსთან მერიაში განმარტავენ, რომ ამ თანხით სხვადასხვა მიმართულება დაფინანსდა. პირველი და მეორე ბავშვის შეძენას 8 ოჯახზე გაცემული თანხა 1000 ლარის ოდენობით. უსინათლოებისათვის განკუთვნილი ერთჯერადი ფულადი დახმარება 5 ბენეფიციარზე გაიცადა. მისმა მოცულობამ 750 ლარი შეადგინა, ასევე დაფინანსდა 95 წელს გადაცილებული 2 ხანდაზმული 200 ლარით. გარდა დიალიზის სახელმწიფო პროგრამით მოსარგებლე 9 ბენეფიციარზე გაცემულია ტრანსპორტირების ხარჯი 4500 ლარის მოცულობით. ასევე მარტოხელამშობლის სტატუსის მქონე პირებს სოციალურად დაუცველ და მრავალშვილიან ოჯახებს დაუფინანსდათ ელექტროენერგიის გადასახადი ჯამში 700 ლარით. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ სოფელ ველისციხის ადმინისტრაციულ ერთეულთან ურთიერთობის საკითხებში უმცროსი სპეციალისტის ვაკანტურ პოზიციაზე კი კონკურსი გამოაცხადა. კახეთის ხმასთან მერიაში განაცხადეს, რომ ამ თანამდებობაზე ღია კონკურსი ჩატარდება. განცხადებების გადარჩევაზე და გასაუბრებაზე მიმდინარეობს საუბარი. უწყობის ინფორმაციით ამ პოზიციაზე თანამდებობრივი სარგო 400 ლარი იქნება. ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერის ინფრასტრუქტურის სამსახურმა კი 13 თებერვლიდან სოფლების აბრებზე არასწორად დაწერილი დასახელებების შესწავლა დაიწყო. ახალქალაქის მერიამ სოფლების აბრების საკითხის შესწავლა სწორედ ამ საკითხით გადაწყვიტა. ახალქალაქის მერია შეცდომით დაწერილ სახელებს გაასწორებს, თუმცა ეს არ შეეხება ცენტრალურ გზებს. სამხრეთის კარიბჭესთან ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერი ამბობს, რომ მერია სახელმწიფო მნიშვნელობის გზებზე დამონტაჟებულ აბრებს არ შეისწავლის, რადგან ეს საავტომობილო გზების კომპეტენცია. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერი კიდევ 4 სკოლის პროექტირება-მშენებლობაზე გამოაცხადა. ფონდი 2019 წელს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში 29 სკოლის მშენებლობას იწყებს. პროექტი საქართველოს მთავრობის დაფინანსებით განხორციელდება. ახალი სკოლების მშენებლობის გარდა მუნიციპალური განვითარების ფონდი 2019-20 წლებში სკოლების რეაბილიტაციაზე და ენერგოეფექტურობის კომპონენტის გაძლიერებაზე აპირებს მუშაობას. მთავრობის დაფინანსებით რეაბილიტირდება 10 სკოლა, მათ შორის ადიგენის მუნიციპალიტეტში სოფელ ზარზმის და მოხის საჯარო სკოლები. დღეს ბავშვთა კიბოს საერთაშორისო დღეა. ეს დღე ქვეყანაში 2014 წლიდან ბერი ანდრიას ფონდის ინიციატივით აღენიშნება, რომლის მთავარი მიზანით საზოგადოებაში ამ მიმართულებით ცნობიერების ამაღლება. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ამ ინიციატივას კომპანია ნოვაც შეუერთდა. ამ დღესთან დაკავშირებით ამ კომპანიის წარმომადგენლები სარეაბილიტაციო ცენტრის ბენეფიციარ სახლს ესტუმრნენ, რომლის მშენებლობაც ახლა მიმდინარეობს. დეტალები კი შეგვიძლია ვნახოთ მოკლე სიუჟეტში. არაოფიციალური მონაცემებით მსოფლიოში კიბოს დიაგნოზი დაახლოებით 300,019 წლამდე ასაკის ბავშვს და მოზარდს უდასტურდება. მსოფლიოს ზოგიერთ განვითარებულ ქვეყანაში უბედური შემთხვევების შემდეგ კიბოს მიზეზით ბავშვთა სიკვდილიანობა მეორე ადგილზეა. მაღალ შემოსავლიან ქვეყნებში ავთვისებიანი სიმსივნით დაავადებულ ბავშვთა და მოზარდთა 80% ინკურნება. მათი რაოდენობა კი დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებში მხოლოდ 20%-ია. დღეს 15 თებერვალია ბავშვთა კიბოს საერთაშორისო დღე. ეს დღე საქართველოში 2014 წლიდან ბერი ანდრიას ფონდის ინიციატივით აღინიშნება. სწორედ კიბოთი დაავადებული ბავშვებისთვის ფონდი ბედნიერ სახლს აშენებს, რომელიც სარეაბილიტაციო ცენტრი იქნება იმ ბავშვებისა და მათი მშობლებისთვის, რომლებსაც ეს დიაგნოზი დაუდგინეს. ეს არ იქნება მხოლოდ სამედიცინო დაწესებულება, ეს იქნება სახლი, სადაც პროფესიონალები მათ ყველანაირ დახმარებას გაუწევენ. ამ პროექტის მიხედვით 50 ბავშვის მიღების, კომფორტულად მიღების საშუალება ექნება
ბედნიერ სახლს. აქ არის აბსოლუტურად ყველაფერი გათვალისწინებული. შემდგომი მკურნალობის შემდგომი რეაბილიტაცია, ფსიქოლოგიური დახმარება, ბავშვებს ექნებათ უამრავი, ჩვენ გვაქვს აქ გამოყოფილი რამოდენიმე ოთახი, იქნება სათამაშო, სპორტული დარბაზები, გვექნება სახელოსნოები, სადაც ჩვენ ეხლაც ბევრ რამეს ვაკეთებთ ჩვენი ხელებით და შემდგომ გამოფენებზე ვყიდით და ესეც არის ერთ-ერთი შემოსავალი ამ სახლ-მშენებლობისთვის და ჩემი შვილები თვითონ არიან ამაში ჩართულები. საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ამ მიმართულებით ფონდთან ერთად ადგილობრივი ბიზნესიც ცდილობს. ერთ-ერთი ასეთი კომპანია ნოვაა, რომელიც ბერი-ანდრიას ფონდთან უკვე წლებია თანამშრომლობს. ამ შემთხვევაში ნოვამ ბედნიერი სახლის სამშენებლო სამუშაოები მოინახულა. როგორც ნოვას წარმომადგენლები ამბობენ, მათი თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება და ისინი მშენებლობის დასრულების შემდეგ ბედნიერი სახლის მოწყობაში აქტიურ მონაწილეობას მიიღებენ. ბედნიერი სახლის მშენებლობა ეს არის ვალდებულება, რომელიც ჩვენი აზრით თელმა საქართველოს მის ზურგზე უნდა იყოს და თითოეული ადამიანი მოვალია, რომ ერთი აგური მაინც დადოს ამ სახლის მშენებლობისთვის, ვინაიდან ეს ემსახურება სოლიდური სიმსივნით დაავადებული ბავშვების სახლს, რომელიც იქნება ერთგვარად ბედნიერი თავშესაფარი, იქნება სახლი, სადაც ისინი რეაბილიტაციას გაივლიან და იცხოვრებენ უპრობლემოდ. ფონდი ამას დარწმუნებული ვართ, რომ ყველანაირად შეძლებს და მოახერხებს. იმ შეძლებულით უკვე რაც მას უკვე უკეთებია, ვფიქრობთ, რომ ამ სახლში მართლაც შესაძლებელი იქნება შეიქმნას ის გარემო, რომელზეც ალბათ ეს ბავშვები დიდი ხანია ოცნებობენ. ბედნიერი სახლის მშენებლობა ბერი-ანდრიას ფონდმა მთლიანად თავის თავზე აიღო. როგორც ისინი ამბობენ, ამ პროცესებში აუცილებელია მთლიანად საზოგადოების ჩართვა, რათა ბავშვებს, რომლებსაც დახმარება ყველაზე მეტად სჭირდებათ, ჰქონდეთ ადგილი, სადაც თავს კომფორტულად იგრძნობენ და სადაც მათ ამ დაავადების დაძლევაში დაეხმარებიან. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მოკლედ გარემოს ეროვნულმა სააგენტომ ანა ოპიაშვილის დაბადების დღეს ესეთი ამბავი მოგვიმზადა, რომ საქართველოში დღევანდელი ამინდი იქნებაო განპირობებული ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების ესეთ რამაც ხდება და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მარტივ ენაზე რომ გითხრათ, ჩვენს პატარა კოპწია და ლალმა საქართველოში ალაპოს დაბადების დღეზე წვიმს ყველგან. უკლებლივ სულ ნალექია, მაღალმთაში თოვლიც თქვენ წარმოიდგინეთ, ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების კარი, ზოგან არ იქროლებს. მაგრამ ამბავი ესეთია, რომ წვიმს ყველგან, აგერ მოყოლებული სოხუმიდან, ვიდრე ჩემო ბატონო ზღვისპირეს თუ ჩავყვებით ქობულეთი ბათუმის ჩათვლით, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქალაქებში ტემპერატურა გათბება 11-12 გრადუსით, მათ შორის ანაკლიაში თბილა განსაკუთრებულად 13 გრადუსია, გამოსარჩევია გურია და ოზურგეთი, 14 გრადუსამდე გათბება ტემპერატურა, რაც შეეხება ზუგდიდს 13 და ონს 9 გრადუსი, უკვე ცოტა აქეთკენ გადმოვინაცვლოთ, ონში ცხადია უფრო შედარებით სიცივეა 9 გრადუსი, გორი 7, მაგრამ ძალაშია მთელ საქართველოში წვიმა, უკლებლივ ყველგან და ეს აღნიშნულიც არის კიდევ ჩვენ გრაფიკაზე. წვიმს მარნეულშიც, რუსთავშიც, ახალციხეშიც და ბორჯომშიც, სადაც ტემპერატურა 6-დან 8 გრადუსამდე გათბება, ახალციხეში 6, ბორჯომი 6, ბაკურიანი 3 გრადუსი და ვაშა, თოვლი იქნება, ახალქალაქშიც ვაშა, თოვლი იქნება, სტეფანწმინდაშიც ვაშა, თოვლი იქნება. თელავში ეთყობა გაიგეს ჩემი პროლოგის ამბავი და გურჯაანთან შერიგების თემა და წვიმა. თოვლი არაო, მაგრამ მოვა. თოვლი მოვა. აუცილებლად მოვა, 6 გრადუსი იქნება თელავში. თბილისი უმეტესად ღრუბლიანი ამინდია, წვიმა, შესაძლებელია ნისლით, სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარზე ამბობენ 5-10 წამის სიჩქარით მეტრი არა. 5-10 მეტრის მოკლედ ქარია რა, მაგრამ დაბალი და ძალიან სერიოზულად არაფერი არ იქნება, არ ინერვიულად განსაკუთრებით ქარზე, მოიმარაგეთ ქოლგები.
ჰაერის ტემპერატურა 8 გრადუსამდე გათბება. დღეს ლაპოს დაბადების დღეა, ეხლა რეკლამის დროა. მარიშკა ადამია, მარიამ ადამია, ჩვენი არაჩვეულებრივი ემზადება ძალიან მაგარი თემით, რომელიც ჩვენ Taste Atlas-იდან ამოვაგდეთ, რომელიც მსოფლიოში საუკეთესო ყველის რეიტინგს ადგენს და არაჩვეულებრივი სტუმრები ყავს და დაგველოდეთ სულ მალე გიბრუნდებით. Taste Atlas.com-ამ მსოფლიოში საუკეთესო ყველის რეიტინგი გამოაქვეყნა. Top 20-ში 2 ქართული ყველი, მეგრული სულგუნი და სამცხე ჯავახური ტენილი მოხვდა. რეიტინგი ვებგვერდის მკითხველებმა შეადგინეს. ონლაინ ხმის მიცემა კი ნებისმიერ მომხმარებელს შეეძლო. ამ გზით მათ მსოფლიოს მასშტაბით 400-ზე მეტი სხვადასხვა ტიპის ყველი სხვადასხვა კატეგორიის მიხედვით შეაფასეს. გაირკვა, რომ ქართულ ყველს ყველაზე მეტი პოპულარიზება ჭირდება, როგორ არის შესაძლებელი ქართული ყველის პოპულარიზაცია, რამდენად არის მოთხოვნადი ყველის ტურიზმი საქართველოში და შეიძლება თუ არა რომ კონკურენცია გაუწიოთ ამ დარგში. ისეთ წამყვან ქვეყნებს, როგორებიც არის მაგალითად ჰოლანდია და იტალია. ამაზე გავაგრძელებთ საუბარს და ისაუბრებს მარიამ ადამიანს სტუმრებთან ერთად. მარიამ, დილამშვიდობის. სანამ საინტერესო სტუმრებთან ერთად ქართული ყველის პოტენციალს მიმოვიხილავთ ერთად, მანამდე მინდა გადავხედოთ მსოფლიოს და ვნახოთ თუ რომელ ქვეყანაშია ყველაზე გემრიელი და ავთენტური ყველი, რაც თავაზობენ ყველის ტურიზმით დაინტერესებულ ადამიანებს და სად რა ფესტივალი იმართება. ვნახოთ ჯერ სიუჟეტი და სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით სულ რამდენიმე წუთში. ფიქრობთ, რომ ყველი ეს უბრალოდ ცილებითა და კალციუმით მდიდარი რძის პროდუქტია, ცდებით. ეს არის უძველესი დელიკატესი გრძელი და საინტერესო ისტორიით, თუმცა მეცნიერები ჯერ ვერ შეთანხმდნენ, რომელი ქვეყანა ითვლება ყველის სამშობლოდ და არიციან ისიც, თუ რომელ კონტინენტზე ეძებონ პირველ წყარო ევროპაში, აზიაში თუ საერთოდ აფრიკაში. ყველი ეს არის პროდუქტი, რომელზეც წერენ ლიტერატურაში, გვხვდება ცნობილ და უკვდავ ხელოვნების ნიმუშებში, უდგავენ ძეგლებს და მასზე ლეგენდებსაც წერენ. ამიტომაც ყველის ტურიზმი ბოლო წლებში განსაკუთრებით მოთხოვნადი და პოპულარული გურმან ტურისტებს შორის გახდა. ანუ პროდუქტის შესაცნობად და დასაგემოვნებლად სხვადასხვა ქვეყანაში ათასობით ადამიანი მოგზაურობს, ეცნობიან ძველი რეცეპტებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების სინთეზით სარდაფში შექმნილ დელიკატესებს, სწავლობენ ყველის ამოყვანის მეთოდებსა და საიდუმლო ინგრედიენტებს. გაინტერესებთ, სად დააგემოვნოთ ყველაზე გემრიელი და ავთენტური ყველი? რეალურად ადგილობრივი და განსხვავებული ყველის დაგემოვნება პლანეტის ნებისმიერ კუთხეში შეგიძლიათ, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც კონკრეტული შტატია გამოყოფილი ამისთვის, ვისკონსინი, რომელიც სპეციალიზირდება უშუალოდ ყველზე. ორგანიზებას უკეთებენ სპეციალურ ექსკურსიებს ქარხნებში და თებერვალში ფესტივალიც ეწყობა აქ. რამდენიმე წელია სპეციალურად ყველის ფესტივალს ატარებენ კანადაშიც, სადაც ადგილობრივი ჩიზმეიქერები პროფესიონალურ საიდუმლოებებსაც უზიარებენ მნახველებს. უძველესი ყველის სახეობით იწონებს თავს კორიაც, სადაც ტურისტებს ფერმაში რამდენიმე დღიან ცხოვრებას თავაზობენ და ყველის დამზადების საშუალებას აძლევენ. თუმცა ყველის ტურიზმი განსაკუთრებით განვითარებული მაინც სამ ქვეყანაშია. ესენია საფრანგეთი, იტალია და ჰოლანდია, სადაც ყველის წარმოების კულტურა უკვე საუკუნეებს ითვლის. მოგზაურობა დავიწყოთ საფრანგეთით, სადაც ყველი სპეციალური რეგიონებია გამოყოფილი. ტურის ფარგლებში დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ რამდენიმე დღეს აწარმოში ცხოვრება და ყველის წარმოების სიღრმისეულად შესწავლა, დაგემოვნება და დამზადება. თუკი მასკარპონე და გონგორძოლა გიყვართ, მაშინ საფრანგეთიდან იტალიაში გადავინაცვლოთ, სადაც გაზაფხულის დასაწყისში ყველის 3 დღიან ფესტივალს აწყობენ და მასზე მოსახვედრად მსოფლიოს მასშტაბით მილიონი ადამიანი ჩამოდის იტალიაში. ასევე სპეციალურად ყველის გამო მოგზაურობენ ჰოლანდიაშიც, სადაც ყველაზე ცნობილი სახეობა გაუდაა. ასე რომ თუკი აქამდე მოგზაურობისას ყველით არ დაინტერესებულ ხართ, თქვენ ადგილობრივი დელიკატესის დაგემოვნებაზე გითქვამ თუ არი.
ტურისტები ბოლო პერიოდში ქართული ყველითაც დაინტერესდნენ და საქართველოს გასულ წელს ორჯერ მეტ ტურისტს უმასპინძლა ამ მიმართულებით. ინფორმაცია BMG-ს კომპანია ცივის ყველის დამფუძნებელმა გოჩა ღაღაშვილმა განუცხადა, მისი თქმით, წელს კიდევ უფრო მეტ სტუმარს ელოდებიან. გაზრდილი მოთხოვნიდან გამომდინარე კი კომპანიამ ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობაში 90,000 ლარის ინვესტიცია ჩადო, საწარმოს ტერიტორია გააფართოვა და წარმოებაც თითქმის გაორმაგა. რა სახის ტურებს თავაზობს კომპანია ყველის დაინტერესებულ ადამიანებს და როგორია ჩვენი ქვეყნის პოტენციალი თემაზე სასაუბრად კომპანია ცივის ყველის დამფუძნებელსა და დირექტორს გოჩა და გიორგი ღაღაშვილს მასპინძლობს დილამშვიდობისა. მადლობა თქვენი დროისთვის. გამომარჯოს ღაღაშვილი. გიორგი, ვიდრე იდეა იყო შენი ყველის ტურისტულ პროდუქტად გადაგცემს, ამიტომ პირველი კითხვით შენთან გადმოვალ, რა სახის ტურებს თავაზობთ ტურისტებს და რა უნდა დაათვალიერონ, როდესაც ჩამოვლენ კახეთში უშუალოდ ყველის ტურებზე. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. მშვიდობიან დღეს გისურვებთ. თქვენთან ერთად ისიც. ასეთივე მშვიდობიანი დღე გაცენდა კახეთში, საქართველოში. და რამდენიმე გზაბნეული ტურისტი მივიღეთ, მოვიდნენ, ვერაგნებდნენ გზას. მოგიხსენებათ საქართველოს მოვიდნენ, ხო? არა. გააპროტესტაცე. აშერიგებულა ჯანელები და თელავე. მითი არის ისევ გომბორის გზით დადიან. მოგიხსენებათ საქართველოში და ქართველები მით უმეტეს კახელები ძალიან სტუმართმოყვარე ხალხი ვართ. მივიღეთ გაუმასპინძლით და ვაპურეთ თითო ჭიქა წითელი ღვინო დავარევინეთ შევთავაზეთ და საკმაოდ წარმატებულად მინდა გითხრათ მოეწონათ კმაყოფილები იყვნენ და ჩვენ დავფიქრდით ამაზე და ვიფიქრეთ ქონდა ნანახი ევროპაში საზღვარგარეთ რომ საკმაოდ წარმატებული იყო ეს ბიზნესი ტურისტული კუთხით და ჩვენც ვიფიქრეთ თუ დავაკმაყოფილეთ და მოეწონათ ამ პატარა რაოდენობა ტურისტებს რატო არ შეიძლება უფრო საქართველოს სასარგებლოდ რატო არ შეიძლება რომ უფრო მეტ ტურისტებს მოემსახუროთ სად იგებენ თქვენს შესახებ რომ არსებობს საქართველოში ყველის ტურები და როგორ მოგაგნონ ჩვენ გვაქვს ჩვენი საწარმოსათვის შესაფერისი გვერდები სხვადასხვა სოციალურ ქსელში სადაც განთავსებული არის ჩვენს შესახებ ნებისმიერი ინფორმაცია არა მარტო ტურისტებს, არამედ ნებისმიერ დაინტერესებულ პირებსაც თავისუფლად შეუძლიათ შევიდნენ და ნახონ მათთვის სასურველი და საინტერესო ინფორმაცია. ასევე გვაქვს ვებგვერდი, სადაც ასევე არის ჩვენი საკონტაქტო ინფორმაცია. ჩვენ ასევე ვიღებთ მონაწილეობას სხვადასხვა ფესტივალში, ყველის ფესტივალში და მოგეხსენებათ პირადი კონტაქტი მომხმარებელთან უფრო ადვილად იძლევა საშუალებას ახალი კონტაქტების დამყარებისათვის. ბატონო გოჩა, რა რაოდენობის ყველს და რა რაოდენობით აწარმოებთ რომ გითხრათ? დიახ, დავამატებდი ერთს, რომ იმდენად აქტუალური და მისაღები გახდა ეს თემა კერძოდ საქართველოში, რომ არა მარტო უცხოელი ტურისტები მოდიან ჩვენთან, არის ორგანიზაციები საქართველოში, უყვართ ყველი, გვიკავშირდებიან, გვიკეთავენ თვითონ ქართველები დასავლეთი საქართველოს თბილისიდანაც უკვე აინტერესებთ მოდიან, აკეთებენ ტურებს, ჩამოვლენ, აკეთებენ დეგუსტაციას, მიირთმევენ და კმაყოფილები მიდიან. ქართველებიც არა მარტო. და უცხოელებს ამშავეთ რომელი ქვეყნიდან არიან ძირითადად? არის ისრაელიდან, პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან არის დიდი რაოდენობა აღნიშნავდი, ისრაელიდანაც არის, ამერიკიდანაც არის, კანადიდანაც და რას თავაზობთ ცივის ყველი მათ როდესაც ჩამოდიან კახეთში? ანუ ჩვენ ესეთი ფართომასშტაბიანი არ გვაქვს როგორიც ეხლა ევროპისკენ არის და რამე თუ ეს ჩვენი მიზანიც არის სამომავლოდ იქ ვიცით როგორც არის და ცოტა ძნელია იმათ კონკურენცია გაუწიოთ რამე თუ მივისწრაფით იმისკენ და ყველა შემართებაც და თანადგომაც არის რამე დაგემოწმებით პოტენციალიც გვაქვს მგონი კი გვაქვს მაგრამ იქამდე მისვლას ისევ დრო სჭირდება თუ საიდანაც არ დავიწყებთ ვერ მივალთ იქამდე ჩვენ დაწყებული გვაქვს ნამდვილად და საკმაოდ წარმატებულად და შეკითხვა რა სახის ტურისტ პაკეტებს თავაზობთ? რა დახვდებათ მათ როდესაც? რა დახვდება არის ტურისტი როცა მოგზადება წინასწარ გვაფრთხილებენ ჩვენ მეილზე გვაქვს შეკვეთა ველოდებით სპეციალურად მათთვის ყველაფერი ელექტრონულად ხდება ანუ დაკავშირებად ძალიან ჩვენ ისეთ პროდუქტსაც ვაწარმოებთ რომელიც ქსელში არ არის ბიზნესის თვალსაზრისით ის წამგებიანია რამე თუ კარგი პროდუქტია მე მაქვს მალფუჭებადი პროდუქტები ამას ვამზადებთ რომ ვიცით რომ ხვალე უნდა მოვიდეს ტურისტი უმზადებთ დღეს და მივართმევთ მას ტურისტი როცა მოდის უხსნით ყველის ისტორიას საწარმოს ისტორიას ჩვენ პატარა მუზეუმის პატარა
დღეს გვაქვს სივრცე, ამისთვის ამასაც ვარიელებენ ისტორია ჩვენს შესახებ, ქართული ყველის შესახებ, საწარმოს ტექნოლოგიური მხარე, მასტერკლასებში რამდენი მასტერკლასშიაც იღებენ მონაწილეობას თუ აქვთ სურვილი, შესაბამის ფორმას იცმევენ, დიზინფექციას გადიან, რო უსაფრთხო იყოს პროდუქტი, ყველაფერზე თანახმები არიან, დიდი სიამოვნებით იღებენ იმ პერიოდში მოდიან, როცა მიდის გადამუშავება რძის და რძის პროდუქტების და ჩვენთან ყველაფერი ხელით კეთდება და მათთვისაც მისაღებია იგივე სულგუნის ამოყანათავის რას იმევშებით რა მარიამ ანუ რეალურად უკვე რო ეს ყველაფერი არის სრულიად თანამედროვედ ევროპული სტანდარტებით უკვე შეფუთული და ეს არის მხოლოდ ნაწილი იმისი, რასაც ცივი ყველის ავაზობს და აქ არის რამდენი სახეობა, ის რაც ამ სტუდიამ დაიტია და ჩვენამდე რაც მოზიდეს. არის 3. რამე თუ აქ არის ბევრი ყველი, ხო? ბევრი ყველი, კი. სახეობას 800 ვაკეთებთ. 800 ვაკეთებთ სახეობა და ნაირსახეობა არაურია ერთმანეთში ბევრს ერევათ. აი ეს ყველაფერი არის სულგუნი, მაგრამ არის ნაირსახეობა. ვაკეთებთ სულგუნს, რომელიც ძალიან მოთხოვნადია და ეს არის ჩვენი სავიზიტო ბარათი შეიძლება ითქვას. ჭყინტის სულგუნი, რომელსაც აქვს ის გემოვნური თვისებები, რომელიც აოცებთ პირდაპირ ბატონო გოჩა, როგორც ვიცი, ექსპორტზეც გაგაქვთ პროდუქცია. კი ბატონო, რომელ ქვეყანაში რომ დავაზუსტოთ? პატარა მასშტაბებით ამერიკის შეერთებულ შტატებში რამე თუ იქ ადვილი არის პროდუქტის შეტანა, თუ ის არის ჯამრთელი და ყველანაირად მოწესრიგებული. ეს არის ჩვენს კარგად ევროპაში ჯერ მაღაზიაზე მუშაობთ. სამომავლო გეგმები როგორია? აპირებთ თუ არა კიდევ გაფართოებას? როგორც ვიცი, იმდენად იყო მოთხოვნა ტურისტების მხრიდან, რომ მოვიწევთ გაფართოება და ინფრასტრუქტურის დამატება. კი, წელს აპრილში იყო დახმარება. არასამთავრობო ორგანიზაციები არიან გრანტის სახით შემოსულები, მივიღეთ მონაწილეობა. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მინდა აღვნიშნო, ძალიან დიდი დახმარება არის და ჩემს გარშემო არის ათეულობით მეწარმე, რომელთანაც მე მაქვს კავშირი და ყველას სახელით შემიძლია ვთქვა და ვიცი მე ეს, რომ რა არის აქტუალურია და ერთი ამბავი არის ხდება რომ ბანკების ესხები პროცენტები ხო არის ამაზე საუბარი 0%-იანი 0.5% ეს პროცენტად არ ითვლება არ არის პროცენტი პრაქტიკულად ნასესხები ფული არის რატო არ გამოიყენოს ადამიანმა ვსარგებლობთ ამით ვიხმართ გასესხა ფული რატო არ უნდა ჩაასესხო აი ძალიან დიდი დახმარება არის ამ ხრივ შემდეგ ევროპისკენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, ისევე სოფლის მეურნეობის სამინისტრო უწევს დახმარებას, რომ წავიდეს ჯგუფები, დაფინანსებაც ხდება ამისი, შეისწავლონ ტურები კეთდება იქაც საწარმოებში დავდივართ ფერმებში, ვიღებთ კარგი დადებითი რა არის, ვსწავლობთ და ჩამოგვაქვს აქვს და ვცდილობთ გავაკეთოთ ტურები, რომელიც თქვენთან კეთდება, ტურისტულ კომპანიებთანაც გაქვთ შეთანხმება, თუ მხოლოდ ონლაინ და ანუ ინდივიდუალურად გიკავშირდებიან, თუ არის მაგალითად იცით რა ის ინფორმაციას ვინც ნახულობს, ზოგი ტელეფონზედაც გვიკავშირდება, მე ვაძლის ისე მეილს, ვისაც არ აქვს. ქართველები ორი მოდიან? ქართველებიც მოდიან, კი, აი წელს ყავდა ორი ჯგუფი უკვე. და უცხოელების ტრანსპორტირება როგორ ხდება მაგალითად? თვითონ მოდიან ტურისტულმა კომპანიამ ჩამოიყვანა ტურისტები და სთავაზობენ პაკეტს, იმ პაკეტში ვართ ჩვენ, ვისაც სურს ყველის თემაც აინტერესებს, მოდიან ჩვენთანაც. რა იყო საქართველოში, ჩამოდის ტურისტი, ძალიან ბევრი ტურისტი მოდის, გვაქვს ისეთი ღირსშესანიშნავი ადგილები, სადაც შეიძლება ნახონ, წავიდნენ ნახეს ისტორიული ადგილები, ღვინის ქარხნები, პურის ცხობა ყველის თემა არ იყო და მე დავეთანხმე გიორგის, მომეწონა მისი აზრი, დავუდექი გვერდში, რამე თუ ახალგაზრდა და ახალი შემართებები, ახალი გონება უფრო კარგია ალბათ. ყავთ ყველის ტურიზმის მიმართულებით. ყველის ტურიზმის მიმართულებით კი არა და არც ყველის თემაში არ აღვიქვა არავის კონკურენტად რამე თუ ეხლა ყველა ტურისტი. ყველა თემა ეგ ჯერ კონკურენცია უნდა ნეტად დროზე მივიდეთ. რამე თუ კონკურენცია არ არის, არ ვითარდება. არაფერი და მე თანახმოვარ იყოს ჯანსაღი კონკურენცია ამას ახლა რა თქმა უნდა გადაიღებს სხვაც გააკეთებს ყველა ტურისტ ჩვენი საწარმო ვერ დააკმაყოფილებს და იქით დავეხმარებით და ვასწავლით თუ რაიმეს ვთხოვენ რამე თუ სამომავლოდ ჩვენ გეგმავთ კიდე რომ არის ესეთი ადგილები სადაც ბევრი ტურისტის ნაკადი არის და აი შემოთავაზება არის ბიზნესმენებისგან ასეთი რომ იქ ტურისტებს რო იღებენ, ყველის თემაც, ყველის დეგუსტაციაც მივაწოდოთ და ამაზედაც ვიმუშავებთ სამომავლოდ.
ბატონო გოჩა, თქვენ დაახლოებით 10 წელია როგორც ვიცი, თუ ცდებით ჩამისწორეთ, რაც ამ ბიზნესში ხართ ჩართული. დასაწყისში რა იყო პრობლემა, დაბრკოლება, რაც ბარიერი შეგიქმნათ? ანუ თქვენ ახსენეთ, რომ სხვასაც დაეხმარებოდეთ. თქვენ იყო თუ არა ვინმე ვინც გეხმარებოდათ? იცით ეს ბიზნესი ჩვენ ვართ უკვე პაპა, შვილი. სამი თაობა არის, რომელიც ყოველს მისდევს და მე პრაქტიკოსი ვარ, არა ვარ თეორეტიკოსი, არ დავიწყებ არაფერს აბა. გიორგის უწყობ ხელს რომ გახდეს თეორეტიკოსი და დადის სასწავლებლად შაშანი იყო ესპანეთში, ახლა ასოციაცია გვაქვს ჩვენს და ბიზნეს მოდელზეც გიორგი აგებს, ხო? ანუ საბოლოო ჯამში. კი, ჩემთან შეთანხმებით რა თქმა უნდა. ახლა გაზაფხულზე გერმანიაში მიდის, ჩვენთან პრობლემა არის ლაბორატორია, ვეტერინარია და ამ კუთხით ვცდილობთ რომ განვითარდეს გიორგი და კერძოდ ყველა ამას კარგი იქნება რომ განვითარდეს ეს დარგი და ამას ხელშეწყობა ჰქონდეს და აქვს კიდევაც როგორც ეგანა აღნიშნე დაიწყო და ეტაპობრივად მიდის და მივალთ იქამდეც რომ ევროპელებიც და ერთსაც კითხავთ რა სიახლებზე და გეგმებზე მუშაობთ ახლოს მომავალში როგორ აპირებთ ბიზნესის განვითარებას დავიწყე და გადავედი სხვაგან. აი ის არის სწორედ მეტი ინფორმირება, მეტი მიწოდება იმ ხალხთან, რომელსაც სურს ამის დეგუსტაცია, მოსვლა ტურისტების, ეს არა მარტო ჩვენ შეგვიწყობს ხელს პოპულარიზაციაში, არამედ ის ტურისტი, რომელიც მოდის დეგუსტაციაზე, საკმაოდ ყიდულობს კიდევაც და ყიდვადი ხდება უკვე ეს პროდუქტი. ეს ბრუნვასაც გაძლევს, მოგებასაც და გადასახადებსაც რა თქმა უნდა, ყველასთვის კარგი არის ბოლო ჯამში. და ასევე რეგიონებში გვინდა რომ გავაკეთოთ ესეთი დეგუსტაციები, რამე თუ შემოთავაზება არის საქართველოს 3 რეგიონიდან უკვე არ მინდა დავასახელო, რომელებში გაზაფხულიდან ტურისტები იქაც დააგემოვნებენ ჩვენ ყველს ესეთი ფართომასშტაბიანი დეგუსტაციები ექნება. ევროპის მასშტაბით თუ ფიქრობთ ექსპორტზე გატანას? იცით რა, კარგი იქნება, მაგრამ ჯერ იქამდე კიდე გაგვაქვს გასავლელი ალბათ. და მეორეს მხრივ პირადად ჩემზე ვიტყვი, ჯერ საქართველოს ვერ ვაკმაყოფილებ რა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გოჩა ღაღაშვილი კომპანია ცივის ყველის დამფუძნებელი და გიორგი ღაღაშვილი კომპანია ცივის ყველის დირექტორი იყო ჩვენთან სტუმრად და ვსაუბრობდით ყველის ტურიზმზე, რომელიც საქართველოში ასეთ ვისია ვითარდება ნელ-ნელა და ეტაპობრივად. ამათ ძალიან ბევრს გაიგებთ, თან იმის გათვალისწინებით, რომ მთელი საუბრის განმავლობაში ღაღაშვილებთან ჩვენი საერთო რო ვეუბნება, რომ სულ მაგათ ყველაზე ვზივართო და ვიძენთო, მოკლედ ცივი ყველის შესახებ ინფორმაციებს, სიახლეებს მთელი წლის განმავლობაში ბიზნეს მედია საქართველოს მოგაწვდით, ისევე როგორც გიორგი ღაღაშვილის წარმატებებზე ევროპაში, სადაც განათლებას მიიღებს ტექნოლოგიის მიმართულებით, რომ ყველი უფრო განვითარდეს და უფრო ხელმისაწვდომი გახდეს, მათ შორის ჩვენი ტურისტებისთვისაც, მაგრამ მანამდე როგორც ბატონმა გოჩა ღაღაშვილმა ბრძანა, ჯერ კიდევ მათ უნდა მოიცვა მთელი საქართველო და ეს სიახლეები სულ მალე გაზაფხულიდან იქნება. წარმატებები ღაღაშვილებს და ცივ ყველს, ჩვენ მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, როგორც კი სტუმრებს გავაცილებთ ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბებით. ჰაიდელბერგ გცემეთ ჯორჯია დემპინგური ფასების მიზეზით წარმოების ზრდას არ გეგმავს. ხმის ჩამხშობა აპარატურას თუ კლუბები შეიძენენ, ბევრ მათგანს დახურვა მოუწევს. თბილისის მერიის ინიციატივას ბიზნესი გამოეხმაურა. საპენსიო სააგენტო ეროვნული ბანკის ხაზინაში არსებული საპენსიო შენატანების დეპოზიტზე გატანის ნებართვას ითხოვს. ბიზნესი ახლები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში დემპინგური ფასების გამო წარმოების დას არ გეგმავთ განაცხადა BMG-თან ჰაიდელბერგ ცემენტ ჯორჯიას ხელმძღვანელმა მიხაელ ჰამპელმა თქვა, რომ ქარხანას გაცილებით მეტი წარმატების საშუალება აქვს, მაგრამ დემპინგური ფასების გამო ზრდის საკითხი არ განიხილება. როგორც ის ამბობს, ქვეყანაში ცემენტის მოხმარება წლიდან წლამდე მზარდია და ეს ზრდა განსაკუთრებით დიდია ბოლო 2-3 წლის განმავლობაში. თუმცა მიუხედავად მოხმარების ზრდისა, ბაზარზე ვითარება არც ისე სახარბიელოა და კომპანია ჰაიდელბერგ ცემენტი რამდენიმე გამოწვევის წინაშე დგას.
One challenge for sure is the program. უპირველეს ყოვლისა ეს არის ზოგადად საქართველოს ბაზარზე წარმოდგენილი ცემენტის ხარისხი. Heidelberg ცემენტი პროდუქციას ევროპული ნორმების შესაბამისად აწარმოებს და ხარისხით შესაბამისად მაღალია. თუმცა ქართულ ბაზარზე სხვა მწარმოებლების მიერ შემოტანილი ცემენტი ამ ნორმებზე გაცილებით დაბალი ხარისხის არის. ეს ეხება ადგილობრივ მწარმოებლებსაც. სწორედ ასეთი უხარისხო პროდუქციის არსებობის გამო საქმე გვაქვს უსამართლო კონკურენციასთან. რადგან უხარისხო ცემენტი გულისხმობს იაფ ცემენტს. ჩვენ კი კონკურენციაში შესვლა გვიწევს სწორედ ასეთი დაბალი ფასის მქონე პროდუქციის მწარმოებლებთან. როგორც მიხეილ ჰამპელმა აღნიშნა, ამჟამად საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან აქტიურად მიდის საუბარი არსებულ პრობლემებზე და როგორც კომპანიის გენერალურ დირექტორს მას უთხრეს, რომ ანტიდემპინგური კანონი პარლამენტს უკვე მომავალ თვეში წარედგინება. ჰამპელის თქმით, ეს კანონი იქნება ერთ-ერთი რეალური და მნიშვნელოვანი ხელსაწყო უსამართლო კონკურენციასთან ბრძოლისთვის, მანამდე კი პროდუქციის წარმოების გაზრდაზე საუბარი არარეალურია. ხადია ჩვენ ვერ გავზრდით წარმოებას იმ პირობებში, როდესაც ბაზარზე წარმოდგენილი ცემენტის სარეალიზაციო ფასი ორჯერ ნაკლებია ზოგადად ჩვენი წარმოების ხარჯებზე, არათუ Heidelberg-ის ცემენტის სარეალიზაციო ფასზე. ასეთ პირობებში წარმოუდგენელია კონკურენცია. უცხოეთიდან ცემენტის იმპორტიორებს ნაწილობრივ ტრანსპორტირების ხარჯების კალკულაციაში გათვალისწინება არც უწევთ, ისევე როგორც ისინი იღებენ ბუნებრივ აირსა და ელექტროენერგიას ფაქტობრივად უფასოდ და გამოდის, რომ სახელმწიფოს მიერ სუბსიდირებულები არიან. ასეთ პირობებში ჩვენ არ გამოგვივა წარმოების გაზრდა და ჯანსაღ კონკურენციაში შესვლა. აჭარა ჯგუფი კახეთში ეგრეთ წოდებულ farm to table კონცეფციის სასტუმროს ააშენებს BMG-ის კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ვალერი ჩეხერიამ უთხრა ამის შესახებ და ის ამბობს, რომ ეს იქნება კონცეფცია, რომელიც სტუმრებს მისცემს საშუალებას თუნდაც ცოტა ხნით იცხოვრონ ფერმერის ცხოვრებით და თვითონ დააკრიფონ მოსავალი, რომლითაც მათთვის სასურველ კერძს მოამზადებენ. ამასთან, როგორც ჩეხერია ჩვენთან საუბარში ამბობს, სასტუმრო კახეთში უდაბნოს ტერიტორიაზე აშენდება, სადაც კომპანიას პროექტ უდაბნოს ფარგლებში ნუშის ბაღები აქვს გაშენებული. ჯერ პროექტი მზად არ არის, თუმცა 2020 წლის ბოლოს სასტუმრო უკვე გვექნება კახეთში უდაბნოს ტერიტორიაზე, ამბობს ჩეხერია. ცოტა ხნის წინ აჭარა ჯგუფმა ნიუ-იორკში სასტუმრო რუმსის გახსნაც დაანონსა, ბევრი საინტერესო სიახლე ექნება ამ ჯგუფს როგორც ყოველთვის. კომპანია NCC-მ საქართველოში ნუშის ბაღების გაშენება დაიწყო. ბრიტანული ინვესტიციით სიღნაღის რაიონში ნუშის ბაღი 20 ჰექტარზე უკვე გაშენებულია. 2022 წლისათვის კი ბაღი 350 ჰექტარ ტერიტორიას დაიკავებს. საინვესტიციო პროექტის ჯამური ბიუჯეტი 5 მილიონ ლარს აღემატება. ინვესტორებს საკონსულტაციო მომსახურება კომპანია Agro Solution-მა გაუწია. მათ შორის დაეხმარა მიწის მოძიებასა და სანერგე-მეურნეობის კომუნიკაციაშიც. მათი ჩართულობით სარწყავი სისტემის კომპანიის შერჩევა მოხდა და წყვეთოვანი სარწყავი სისტემის დაგეგმარებაც. ამჟამად საკონსულტაციო კომპანია ზედამხედველობას NCC-ის ბაღის აგროტექნიკურ ღონისძიებებს და მცენარეთა დაცვის სამუშაოებს უწევს. ხმის ჩამხშობ აპარატურას თუ კლუბები შეიძენენ, ბევრ მათგანს დახურვა მოუწევს, ასე გამოეხმაურა ბასიალის ერთ-ერთი დამფუძნებელი ზვიად გელბახიანი ხმის დამხშობი აპარატურის სავარაუდო რეგულაციას. მისი განმარტებით მსგავსი პრაქტიკა სხვადასხვა ქალაქში არსებობს, თუმცა იქ ხარჯებს საკუთარ თავზე მუნიციპალიტეტი იღებს. გელბახიანის განმარტებით ბოლო პერიოდში სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი სივრცეები მხოლოდ დაშინების და ზეწოლის ობიექტი ხდება და კარგი იქნება თუ ეს პრაქტიკა შეიცვლება. ელმავამშენებელი ქარხნის დასაქმებულებსა და ადმინისტრაციას შორის კი მოლაპარაკებებში ჯანდაცვის სამინისტროს მედიატორი ჩაერთვება. BMG-სთან პროფკავშირების წარმომადგენელმა ვიტარი გიორგაძემ განაცხადა, რომ ელმავამშენებელი ქარხნის 1000-მდე დასაქმებულს კომპანიისგან 6 თვის კუთვნილი ანაზღაურება ამ დრომდე მიღებული არ აქვს. არაოფიციალური ინფორმაციით მათ ეუბნებიან, რომ კომპანიაში ფინანსური პოლიციაა შესული და სწორედ ამ მიზეზით ვერ უხდიან მათ ანაზღაურებას. ბანკებთან მოლაპარაკებას უფრო მეტი დრო დასჭირდა, ვიდრე ხელშეკრულებაში იყო ჩადებული, ეს განაცხადა BMG-სთან ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელმა ლევან ახვლედიანმა. ის ამბობს, რომ ფინანსური ხელშეკრულების წარდგენა მთავრობის წინაშე 1 წლით გადაავადეს. მიზეზი საფინანსო ინსტიტუტებთან გახანგრძლივებული მოლაპარაკებები იყო. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა რამდენიმე კვირის წინ თქვა, რომ ანაკლიის პორტის მშენებელს ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ფინანსური ხელშეკრულების წარდგენის ვადა ухანგრძლივდება.
ასე ვთქვათ, საფინანსო ინსტიტუტთან ლაპარაკის და მათთან მოლაპარაკება და არის ძალიან კომპლექსური. ეს ძალიან რთული პროცესი არის. ჩვენ ეს პროცესი ოდნავ დაგვიანებით დავიწყეთ, სანამ მათ დავარწმუნებთ, რომ ეს პროექტი ასე ვთქვათ, კომერციულად გამართლებული იქნებოდა და ასე ვთქვათ, პოლიტიკურადაც ხარდაჭერილი. მაისში მოხდა მანდატებზე ხელის მოწერა. მაისიდან მოყოლებული ჩვენ აქტიურად ყოველდღიურ რეჟიმში ვმუშაობთ ამ ბანკებთან, რომ მათ ყველა ის პროცედურა, რომელიც არის მათთვის აუცილებელი იმისთვის, რომ საბოლოო ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მიიღონ, ეს გავიარეთ. ეს პროცესი უფრო გრძელია, იმიტომ რომ პროექტი გარკვეულად კომპლექსურია და უფრო მეტი დრო დაჭირდა, ვიდრე ეს იყო თავიდან, ასე ვთქვათ, ჩადებული ხელშეკრულებაში. გუშინ საპენსიო სააგენტოს დირექტორმა ლევან სურგულაძემ და დამსაქმებელთა ასოციაციის აღმასრულებელმა ხელმძღვანელმა ლაშა ლაბაძემ შეხვედრა გამართებს, რომლის დასრულების შემდეგაც მათ მედიასთან თქვეს, რომ საკმაოდ პროდუქტიული იყო ეს შეხვედრა. ისინი აღნიშნავენ, რომ როგორც ტექნიკური ხასიათის კითხვები, ასევე კითხვები იმის თაობაზე, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს მაგალითად სავალუტო რისკებს საპენსიო დანაზოგებზე, ამ შეხვედრისას გავლენია. კომპანიაში გვაქვს ამაში რამდენი როგორ და შესაბამისად გადამდის თემები. ორი ტიპის მიმართულებები იყო, ერთი თუ რა მოლოდინები უნდა ქონდეს როგორც ბიზნეს, ასევე თავის მხრივ დასაქმებულ ადამიანებს, უკვე საპენსიო ასაკის მიღწევის დროს რამდენი იქნება დღეს ჩემს მიერ გადახდილი 2% ყოველთვიურად ჩემი ხელფასთან, რა შეიძლება იქონიოს გზზე გავლენა მომავალში უკვე გრძელვადიან პერიოდში, ეს იქნება სავალუტო რისკი, ეს იქნება მართველი კომპანიის მიერ ჩადებული არჩეული საინვესტიციო პორტფელები და ასევე ვკითხეთ, რომ რამდენად თვითონ დასაქმებულს შეუძლია, რომ თვითონ განსაზღვროს რა ტიპის საინვესტიციო პორტფელში მოახდენს თავისი, ასე ვთქვათ, დანაზოგის ინვესტირებას. მე ვისურვებდი, რომ ასეთი შეხვედრები გამართოს უფრო ხშირად, თუნდაც ყოველ დღე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს მივაწოდოთ ინფორმაცია როგორც ტექნიკური ხასიათის, ისე რეფორმის ბენეფიტების და სიკეთეების შესახებ და დღეს ჩვენ ყველა კითხვას საუნწურავად გავიცით პასუხი, პრაქტიკულად შეკითხვები არ დარჩენილა, აი მომავალში გვირდებიან, რომ კიდე იქნება ასეთი შეხვედრები და ჩვენ მზად ვართ დიდი სიამოვნებით მივიღოთ მონაწილეობა. საპენსიო სააგენტო ეროვნული ბანკის ხაზინაში არსებული საპენსიო შენატანების დეპოზიტებზე გადატანის ნებართვასაც ითხოვს. საქმე იმაშია, რომ ამ დროისთვის საპენსიო ფონდში 50 მილიონი ლარია აკუმულირებული, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ საინვესტიციო საბჭო დაკომპლექტებული არ არის და შესაბამისად საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტი არ არსებობს, თანხა ბანკებში ნომინალური მფლობელობის ანგარიშზე იყო განთავსებული, რადგან თავად სააგენტოს ინვესტირების უფლება არ აქვს. ფინანსთა მინისტრის მოკლე რეპლიკის შემდეგ, რომ ფონდში აკუმულირებული თანხები ბანკებში განთავსდა, BMG გაარკვია, რომ საპენსიო სააგენტომ საქართველოს ეროვნული ბანკისგან მიიღო თანხმობა ბანკებში არსებული ნომინალური მფლობელობის ანგარიშზე განთავსებული საპენსიო შენატანები დეპოზიტებზე გადაიტანოს. მოკლედ, როგორც ბიზნეს მედიას სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან სურგულაძემ განუცხადა, ბანკებში დეპოზიტებზე დაახლოებით 25 მილიონი ლარი განთავსდა. მას 6%-მდე სარგებელი დაერიცხება. საპენსიო შენატანების დარჩენილი 25 მილიონი კი ჯერჯერობით ხაზინის ანგარიშზე ირიცხება. ეს სახელმწიფო სტრუქტურების და იქ დასაქმებული ადამიანების საპენსიო შენატანებია. სურგულაძე ამბობს, რომ ხაზინის ანგარიშზე არსებულ თანხებს სარგებელი არ ერიცხება. შესაბამისად, კარგი იქნებაო, თუ მარეგულირებელი, თუმცა მათ ჯერ ამისთვის არ სცალიათ, ეთყობა ბანკებში დეპოზიტებზე გადატანის ნებართვებს მისცემს. სააგენტო ეროვნული ბანკისგან პასუხს და ნებართვას ელოდება განათავსოს დანარჩენი ფული სწორედ დეპოზიტზე, რა თქმა უნდა, საპენსიო სააგენტოს მუშაობაზე და კანონის ამოქმედების შემდეგ გზადაგზა შეცვლილ გადაწყვეტილებებზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენს შემდეგ სტუმართან, თუმცა საუბარი გიორგი ხიშტომანთან, PMC-ის კვლევითი ცენტრის დირექტორთან, ამავე ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგებით უნდა დავიწყოთ. 2014-17 წლებში საქართველოში დასაქმების მიმართულებით არსებული ტენდენციებისა და ინდიკატორების ეკონომიკურ მიმოხილვაში, რომელიც სწორედ PMC-ში გამოქვეყნა, აღნიშნულია, რომ 2014-17 წლებში სამუშაო ძალაში დაქირავებით დასაქმებულთა პროცენტული წილი იზრდებოდა და 2017 წელს დაქირავებით დასაქმებულთა საერთო რაოდენობამ სამუშაო ძალის დაახლოებით 41.6% შეადგინა. მოკლედ, აქ ძალიან მნიშვნელოვანია, გარდა იმისა, რომ თემა ცალსახად ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ისევე როგორც PMC-ის ნებისმიერი კვლევა პროფესიონალიზმით და მაღალი სანდოობით გამორჩეული. ეს არის ის ვერდიქტი, რომელსაც
KPMG და Forbes-ი აკეთებს PMCG-ის კვლევებთან დაკავშირებით, მაგრამ ცოტა რო ჩავყვე, აქ საინტერესოა რომ დასაქმებულთა 53% სოფლის მეურნეობის, ხოლო 9% განათლების სექტორში იყო დასაქმებული. მაშინ როცა სოფლის მეურნეობის და განათლების სექტორების მიერ კლიენ შიდა პროდუქტში GDP-ში შეტანილმა წრიულმა 85% შეადგინა. აი სწორედ ამიტომაც ვერ ავწდებით საპენსიო შენატანების ვალდებულებებზეც საუბარს, მაგრამ ვიდრე ამაზე გადავიდოდეთ, როგორც გითხარით, ჯერ თვითონ კლიენობაში კვლევას მიმოვიხილავთ. გიორგი ხიშტოვანი, კვლევითი ცენტრის დირექტორი არის ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. მოგესალმებით. მონაცემები, რომელიც მხოლოდ ნაწილი გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს, კიდევ რა მიმართულებით არის ამ კვლევაში ჩაშლილი ინფორმაცია, რიცხვების ჩამოთვლის მიღმა, მოდით ცოტა ანალიზი შევთავაზოთ მაყურებელს, რომ რიცხვების აღქმაც გაჭირდება და დარწმუნებულება, ვინც დაინტერესებულია ვებგვერდზე ამ ყველაფერს წაიკითხავენ. ჯამში რა სტატისტიკას გვაჩვენებს? გარდა იმისა, რომელიც უკვე აღნიშნეთ, რომ დასაქმებულები ყველაზე მეტად საქართველოში ყავს განათლების სექტორში და მთლიანი და სოფლის მეურნეობაში და მთლიანი წილი მათი არის ძალიან ცოტა, ვინც ქმნის რეალურად ამ პროდუქტს. კიდევ რა ტენდენციები იკვეთება ამ კვლევის მიხედვით? მოდით დავიწყოთ. მოგესალმებით პირველ რიგში კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დავიწყოთ პოზიტივით. პოზიტიური ნამდვილად არის ის ტენდენცია, რომ საქართველოში თვითდასაქმებულების რაოდენობა მცირდება. ეს არ დაიწყო 2014 წელს, უფრო ადრე დაიწყო და ეს არის და იზრდება დაქირავებით დასაქმებულების რაოდენობა. ხა რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ასევე ამ პატარა ნარკვევში არის განხილული შემოსავლების გადანაწილება და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაქირავებით საქართველოში დაქირავებით დასაქმებულების შემოსავლები როგორც წესი აღემატება თვითდასაქმებულების შემოსავლებს და შესაბამისად ეს ცვლილება უკვე თვითონ დასაქმებულების კომპოზიციაში არის ერთმნიშვნელოვნად დადებითი მოვლენა. მეორე მოდი დავაზუსტებ სანამ შემდეგ ნაწილზე გადავართ. თქვენ რა მონაცემებს იყენებთ? ანუ ამ კვლევაში რა მონაცემები გამიყვეთ? ეს არის საქსტატის მონაცემები, რომელიც დასაქმებულებს და თვითდასაქმებულებს დააყობს თუ კიდევ იყო დამატებითი? ეს არის ძირითადად საქსტატის მონაცემები, მაგრამ აგრეთვე სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ ჩატარებული გამოკითხვები თუ ესე ვთქვათ მოგროვილი მონაცემები კავკასიის ბარომეტრს ვახსენებ მათ შორის ან HRG-ს ვაკანსიების სტატისტიკას, ანუ სხვადასხვა წყაროები გამოვიყენეთ, მაგრამ ამ ნაწილში როცა საუბარი არის დასაქმებულებზე, ძირითადად საქსტატის მონაცემებს ვიყენებთ. და შესაბამისად, აი ამ ნაწილში შეგვიძლია ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური, ანუ რატომ არის იდეაში ანუ დასაქმება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დასაქმება პირდაპირ ასოცირდება შემოსავლების გაჩენასთან და შემდეგ იდეალურ შემთხვევაში შემოსავლების ზრდასთან. აი ეს არის უბრალოდ მეორე საკითხი, სადაც აქ უკვე ცოტათი უფრო კრიტიკულად შეგვიძლია მონაცემებს შევხედოთ, რომ როგორც წესი, როდესაც საუბრობენ დასაქმებაზე და უმროშევრობაზე, ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი არის რეალური შემოსავლების და მოსახლეობაში რეალური ხელფასების და აქ სამწუხაროდ საქართველოში ეს საკითხი ისე აქტიურად არ დგას დღის წესრიგში, რადგანაც აი დიდწილად ეს მაჩვენებელი პროცენტული არ არის განხილვის საგანი. ამიტომ ჩავთვალეთ საჭიროდ ეს სიტუაციაც არსებული 2014-17 წლებში გაგვეანალიზებინა და მაგალითად ორ რიცხვს მოვიყვან 2017-ში 16-თან შედარებით რეალური ხელფასების და დაქირავებით დასაქმებულებში იყო 0.2% და 2 ლარი, ხოლო 2014-17 წლის განმავლობაში საერთო ჯამში რეალური ხელფასების და იყო 8.4% და თუ არ ვწდები 60 ლარზე ცოტა მეტი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრით და ჩვენი აზრით ინდიკატორი იმისთვის, რომ შევაფასოთ რამდენად ვითარდება ეკონომიკა, იმიტომ რომ ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი სწორი განვითარების ერთ-ერთი ინდიკატორი შეიძლება იყოს დასაქმებული ადამიანების რეალური ხელფასების მატება. რეალურში გულისხმობ ინფლაციისგან გასუფთავებულ, ასე ვთქვათ, მაჩვენებელს. ეს იყო საინტერესო, რომ ეს ტემპი არ არის მაღალი, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალური შემოსავლები მოსახლეობის ისე სწრაფად არ იზრდება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი უკვე არის ახალი სამუშაო ადგილების შექმნის ტენდენცია. აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძირითადად რეალურად ჩვენ 17 წელი ავიღეთ, იმიტომ რომ
18 წლის დაზუსტებული მონაცემები არ არსებობს, მაგრამ არსებობს 3 კვარტლის მონაცემები 18 წლის. აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე ეგრეთ წოდებული დასაქმების პროცენტული კოეფიციენტი საქართველოში 14 წლის შემდეგ დიდად არ იცვლება, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად ის წილი ადამიანების, რომლებიც დასაქმებულები არიან ქვეყნის მოსახლეობის აქტიური მოსახლეობიდან არ იცვლება, მაგრამ პოზიტიური ტენდენცია შეინიშნებოდა 18 წლის მეორე და მესამე კვარტალში, როდესაც ერთბაშად ძალიან გაიზარდა, დაახლოებით 50,000-ის გაიზარდა პირველიდან მეორე კვარტალს შორის დაქირავებით დასაქმებულების მონაცემები, რაც ასევე შეიძლება როგორც პოზიტიური დინამიკად შევაფასოთ. რამდენად ცვლადი იყო ტენდენცია ანაზღაურების ნაწილში სექტორების მიხედვით, მე მგონი განსაკუთრებული ცვლილება ამ ნაწილში არ ყოფილა, ყველაზე მაღალ ანაზღაურებლად სექტორებად რჩება კვლავ და ეს ტენდენცია ამაში მსოფლიოსაც უწყობთ, მე მგონი გარკვეულწილად ფეხს, რომ ფინანსური სექტორი და ასე შემდეგ. ამ ნაწილში რომელი სფეროები გამოირჩეოდა მატებით და იყო თუ არა რაიმე სახის თქვათ ტენდენციაზე შეგვიძლია თუ რა ვისაუბროთ ამ მონაცემებით ამ კი რა თქმა უნდა, აი ეს იყო ასევე საინტერესო დაკვირვება, რომ საქართველოში აი ლოგიკა შეგვიძლია ავაგოთ. საქართველოში როგორც წესი იქმნება ახალი სამუშაო ადგილები დაბალ ანაზღაურებად სექტორებში და საქართველოში როგორც წესი რეალური ხელფასების და ცელდება მაღალ ანაზღაურებად სექტორებში. და ეს ორი გარემოება არის პრობლემური, რადგანაც ეს ნიშნავს იმას, რომ ვინც მუშაობს განათლებაში, მას აქვს დაბალი ხელფასი და მისი ხელფასის დის ტემპი არის შედარებით დაბალი, ვიდრე მაგალითად საფინანსო სექტორში, სადაც ხელფასები არის მაღალი და დის ტემპიც არის მაღალი, რაც აი ამ განსხვავებას სექტორალური განაწილების ხელფასების კიდევ უფრო ზრდის. ეს ერთი და მეორე რაც ბატონო გიორგი მახსენა, ასევე ძალიან ასე ვთქვათ კითხვებს ბადებს და დაფიქრების აუცილებლობას რო აჩენს, თავარი სექტორები, სადაც ჩვენ ვართ ჩვენი მოსახლეობა არის დასაქმებული, არის სოფლის მეურნეობა, განათლება და ვაჭრობა. ამ ნაწილში და GDP-ში კონტრიბუცია განსაკუთრებით განათლების და ვაჭრობის არის განათლების და სოფლის მეურნეობის არის ძალიან დაბალი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი ვერ არის კონკურენტუნარიანი, ვერ ახერხებს იყოს დასაქმებული იმ სექტორში, რომელიც კონკურენტუნარიანია, ამის კარგი ნიშანია მისი ხელფასების დისტემპი. თორე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონკურენტუნარიან სექტორებში რეალური ხელფასები იზრდება სწრაფად. და ეს არის პრობლემა, რომელსაც ვაწყდებით. ამიტომ ჩავთეთ ანალიზში HRG-ზე გამოქვეყნებული სტატისტიკა, ასევე იკვეთება გიორგი, რომ ვაჭრობის სექტორს ვახსენებ აუცილებლად, რომ თავარი, ესე ვთქვათ, დრაივერი, ანუ ამოძრავებელი ახალი სამუშაო ადგილების შექმნის საქართველოში არის ვაჭრობის მიმართულება, მესამედი ყველა ვაკანსიის მოდის ამ გაყიდვების და ვაჭრობის სპეციალისტებზე, რაც ასევე ნაწილობრივ პრობლემურია, იმიტომ რომ ვაჭრობაში მაღალი ხელფასები არ არის. ანუ ჩვენ აპრიორი ვიცით, რომ ჩვენ ვასაქმებთ ადამიანებს დაბალ შემოსავლიან მინიმალურ ანაზღაურებაზე. ამიტომ მხოლოდ რაოდენობა სამუშაო ადგილების შექმნის არ უნდა იყოს ჩვენი ამოსავალი წერტილი პოლიტიკის განსაზღვრის დროს. სასურველია შეიქმნას მაღალ, ანუ თუ ლაპარაკობთ, რომ რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ შეიქმნას მაღალ ანუ მეტი სამუშაო ადგილი, არა მხოლოდ მეტი სამუშაო ადგილი, მაღალ ანაზღაურებად სექტორებში. ისეთი, რომელიც გააზრდებს მთლიანი ქვეყნის ეკონომიკას ჯამში სხვა ყველაფერთან ერთად. საპენსიო თემაზე ვახსენე და არ შეგვიძლია, რომ ამ თემაზეც არ მოვიკითხოთ თქვენი აზრი. ბოლო 2 დღის განმავლობაში მოსმენილი და წაკითხული კომენტარები და რომელიც ფინანსთა მინისტრისგან, საპენსიო ფონდის ხელმძღვანელისგან, ეროვნული ბანკისგან მოვისმინეთ, თქვენ როგორ აფასებთ ამ ყველაფერს და რა ინფორმაცია მიიღეთ, რა შეთანხმება გრჩებათ, რა ხდება საქართველოში იანვრიდან მოქმედებულ საპენსიო ინსტიტუტში. მე შევწუხდი ანა მართალი რომ გითხრა, იმიტომ რომ ასევე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომ შეიძლება ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ყველა ინფორმაციას შორის არის ის, რომ 1 აპრილიდან 3 თვის განმავლობაში ყველა ადამიანს, ვინც არის 40 ზემოთ ასაკის, შეუძლია სქემიდან გასვლა.
ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის, იმიტომ რომ ეს მათ აქვთ ეს ნებაყოფლობითობის შესაძლებლობა და შესაბამისად შეუძლიათ დარჩენ ან გავიდნენ სქემაში. მე მგონია რომ არც ერთი ინფორმაცია რაც ამის გარდა რაც ასეთმა ადამიანებმა მიიღებს მათ არ აძლევს мотиваციას სქემაში დარჩენის რაც უნდა აღელვებდეს ამ შემთხვევაში მთავრობას საპენსიო სააგენტოს რადგანაც მათი და ზოგადად ვიცით რომ რაც უფრო ბევრი ადამიანი იქნება ამ სქემაში მით უკეთესი არის ასეთი ფონდების ფუნქციონირების და მით უფრო ბევრი კარგი ინვესტორი ეს საინვესტიციო კომპანია შეიძლება დაინტერესდეს მე ამ აქტივების განკარგვით შესაბამისად ცუდია მე ზოგადად ამ ინიციატივის დიდი მომხრე არ ვარ, მაგრამ ზოგადად რომ შევაფასო ხო დავანებოთ თავი ინიციატივის აუკარგიანობას. ცუდია, როდესაც მესიჯები, რომელსაც იღებს ამ პროდუქტის მომხმარებელი, უფრო არის უარყოფითი ვიდრე დადებითი და ის რომ კი, რა თქმა უნდა, არის სიმბოლურ სარგებელზე საუბარი. ეხლა ანუ რამდენი უნდა დაგეზოგა შენ იანვრის თვეში რომ ის სარგებელი, რასაც ერთ თვეში მიიღებდი, რაღაცა რეალურ სერიოზულ თანხამდე ავიდოდა. ხო, ეს ხო სიმბოლურ თანხაზეა, მაგრამ ამ სიმბოლოებში არის ძალიან ბევრი დეტალი, ხო? მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე, ერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ და ის რომ ამას არ აქვს მნიშვნელობა, არ არის ასე, იმიტომ რომ ასეთი სქემების დროს ანა ძალიან მნიშვნელოვანი ყოველთვის ნდობის საკითხია. რამდენად ვენდობი მე სახელმწიფოს ვანდო 30 წელი ჩემი დანაზოგი. თუ ეს ნდობა არ არსებობს, უკვე სქემას პრობლემაა. და ის რომ დღეს ჩვენ საუბრობთ რომ სხვადასხვა სახელმწიფო უწყების წარმომადგენელი ამბობს რომ ბიუროკრატიული პროცედურები არის გასავლელი და ამიტომ ვერ ამბობს როდის მოხდება დაბანდება ამ თანხების როდის მოხდება ამ საინვესტიციო საბჭოს დაკომპლექტება ეს არის ძალიან ცუდი სიგნალი ადამიანებისთვის გამოსავალი არის თუ არა ის გადაწყვეტა რომელიც ერთის მხრივ მიიღეს მხოლოდ ნახევარი თანხისთვის რომელიც ფონდში აკუმულირებული და მეორეს მხრივ ჯერ ხა ელოდებიან ეროვნული ბანკის ნებართვას რომ ბანკებში დეპოზიტებზე 6%-იანი სარგებლით იყოს 25 მილიონი გათავსებული. ეს არის სწორი გადაწყვეტა, იმას რომ თავი დავანებოთ, რომ კანონში ასეთი შესაძლებლობა ამ ფონდს არ უნდა ქონდეს. ეს იქნებოდა, ანა მართლაც სწორი გადაწყვეტა, ეს რომ 1 იანვარში უკვე ყველას გვწოდნოდა და დაგგვეწყო სქემაში მონაწილეობა ამ პრინციპით, ხო? არავის არ აქვს არა მე ამ სქემის მონაწილე ვარ, ეხლა იძულებით და მე არ მაქვს იმედი, რომ ამ ერთ თვეში იმდენი თანხა დაიზოგებოდა, რომ ჩემი სიბერე გახდებოდა უცბად უზრუნველყოფილი. მაგრამ როდესაც მე უკვე მიჩნდება პირველი ასე ვთქვათ ოპერაცია რაც სააგენტო უნდა შეასრულოს იმისთვის რომ დაიქოქოს შეიძლება ვთქვათ ეს სქემა. პირველივე ასეთი ოპერაცია მიმდინარეობს ძალიან მძიმედ და ბადებს მე კითხვას და იძლევა ცოტა პასუხს. ის რომ სხვა და რაც ნამდვილად არ მომეწონა და იმედი მაქვს მომავალში მთავრობა უფრო კოორდინირებული იქნება რაღაც შევამჩნიე რომ მიდის ესე პარლამენტმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება რაღაც კომისიამ უნდა მიიღოს ეროვნულმა ბანკმა და ეს უნდა იყოს რაღაც ეს ერთიანი მიდგომა და არ უნდა იყოს რაღაცა ნიშნები დავინახე რომ სხვადასხვა უწყება ცდილობს სხვა უწყებას პასუხისგებლობა დააკისროს იმაზე რომ რაღაცა ისე გამართულად არ მუშაობს ესეც ტოვებს თუ შტაბეშტილებას იმიტომ რომ დობის ხარისხი იკლებს ამ სქემის მიმართ. გასაგები და კონკრეტული სულ მალე საუბარს გიორგი ხიშტოვანთან PMC-ის კვლევითი ცენტრის დირექტორთან რამდენიმე წუთში უკვე ნახავთ ატვირთულს BMG-ზე ძალიან საინტერესო კვლევით, რომელიც ამ ცენტრის ნამუშევარია და მისი მოსაზრებების საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა გიორგის, ყოველთვის საინტერესოა მისი მასპინძლობა. სტუმარს გავაცილებთ ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი და რეკლამა და შემდგომ უკვე ვისაუბრებთ საქართველოზე და ბლოკჩეინზე. ძალიან საინტერესო პერსპექტივებზე, რომელსაც საქართველოს ჯერ კიდევ 2017 წელს დაუდო დასაბამი. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. შემდეგ რაც საქართველოს ჯერ კიდევ 2017 წელს საჯარო სერვისებში ბლოკჩეინ სისტემის გამოყენება დაიწყო და რამდენიმე საერთაშორისო გამოცემამ ჩვენ შესახებ როგორც ინოვაციური მიდგომის მოწინავე ქვეყანაზე არაერთი სტატია მოამზადა. მიწის რეგისტრაციის პროცედურების რეფორმის შუალედური ანგარიშზეც პრემიერმა თქვა, რომ საჯარო სერვისებში ბლოკჩეინი კიდევ ფართოდ უნდა დაინერგოს. ეს მხოლოდ მისასალმებელი ინიციატივაა, ცალსახად მეტიც პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, რომ რეფორმის ექსპორტი არ გამოირიცხება. მე კიდევ გეტყვით, რომ ამ რეფორმის ექსპორტზე უпроსტად იტყვის ჩვენი სტუმარი, ჩემთვის გამორჩეული. 2017 წელს კი ბლოკჩეინის გამოყენება იუსტიციის საჯარო რეესტრმა დაიწყო, არაჩვეულებრივმა გუნდმა, რომელმაც გაბედა და დაამკვიდრა სრულად ახალი და ინოვაციური მიდგომები. შემდეგი უწყება, რომელიც ბლოკჩეინზე დაფუძნებულ საჯარო სერვისებს წარადგენს, უკვე ფინანსთა სამინისტრო იქნება, ეს ოფიციალურად განაცხადა მინისტრმა, რომელიც საბაჟო დოკუმენტების ბლოკჩეინში გადატანას გეგმავს. ინიციატივა არის ძალიან ბევრი. მაგრამ რაც შეეხება საქართველოსთან ამ არაჩვეულებრივი ინიციატივების ექსპორტს, ცოტა მეტ ინფორმაციას ვფლობთ, ის უკვე იდეაში სადღაც დაწყებულია, იმიტომ რომ ქართველების ხელი ბევრ რეფორმას ატყვია, მათ შორის არა მხოლოდ პოსტსაბჭოთა სივრცეში და ამიტომაც არის ჩვენთან ერთად ელენე გრიგოლია, დიახ, ის არის სწორედ ჩემთვის გამორჩეული ადამიანი, რომელიც ისაუბრებს ამ თემაზე. ელენე კი დღეს მსოფლიო ბანკს წარმოადგენს, იგი ირიგაციისა და მიწის ბაზრის განვითარების პროექტის მიწის ბაზრის განვითარების კომპონენტის მენეჯერია. მსოფლიო ბანკიც არაშვებია ამ დიდ სათაურებს რა გავაკეთო. ელენე, დილამშვიდობის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ ხარ კვლავ ჩვენთან ერთად. იდეაში 2017-ზე, 18-ზეც ძალიან ბევრია ასაუბრები და მე და ანა მოახერხე შევეცადეთ ყოველ შემთხვევაში რომ რაღაცა კომპაქტურად აგვესახა ეს ჩვენს პროლოგში. მაგრამ მოდი დავიწყოთ ძალიან მნიშვნელოვანი, რაზეც პრემიერ-მინისტრი ბახტაძე საუბრობდა. მე ვიცი კონტრიბუცია ქართველების, მე ვიცი იმ ადამიანების კონტრიბუცია უკვე რომელიც ფაქტიურად დაკავდნენ კიდეც ამ თემის ექსპორტით, რაც სასახად ძალიან მაგარია და თუ ეს სისტემურ ხასიათს მიიღებს, როგორც პრემიერ-მინისტრი საუბრობდა, მხოლოდ გამიხარდება. სად ვართ, რა ეტაპზე ვართ? მოდი ესე ვთქვათ. საერთაშორისო ჩართულობიდან გამომდინარე ამ პროექტში, რომელიც ჯერ კიდევ შარშან წინ ამოვკობთ ყველამ ერთად. ვიწყეთ. მოგიხსენებათ, რომ ამ მიმართულებით საჯარო რეესტრმა 2017 წელს როგორც დაიწყო ბლოკჩეინში უძრავი ქონების რეგისტრაციის შესახებ ინფორმაციის განთავსება და დღევანდელი მონაცემებით 1,700,000-ზე მეტი ამონაწილე არის ბლოკჩეინ სისტემაში განთავსებული. ამ ინიციატივას მოყვა საერთაშორისო გამოხმაურება როგორც მედიის მხრივ, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრივ. აქტიურად განიხილება საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ბლოკჩეინის გამოყენების სფეროები და ტენდენციურად იზრდება მოხმარების სფეროები. მაგალითად, აზიის განვითარების ბანკი აქტიურად იხილავს ცენტრალური აზიის ქვეყნებისათვის მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ვაჭრობის ფინანსირების გადატანას ბლოკჩეინ სისტემაში. ამასთან დაკავშირებით ჩვენ მიწვეული ვიყავით და აზიის განვითარების ბანკშიც უნდა გვესაუბრა ბლოკჩეინის იმ კარგ თვისებების შესახებ, რაც ბლოკჩეინს აქვს და იმ დაცული სისტემის შესახებ. ამასთანავე მინდა აღვნიშნო, რომ ჩართული ვარ UNDP-ის პროექტში, რომელიც გულისხმობს უზბეკეთის მთავრობისათვის შეთავაზებას, სამართლებრივი რეგულირების ჩარჩოს გაკეთებას, რომლის საფუძველზეც მოხდება ბლოკჩეინის ტექნოლოგიის დანერგვა რეგისტრაციისა და კადასტრის სფეროში უზბეკეთში. მოგეხსენებათ, რომ მიწის რეგისტრაციის პრობლემა, მსოფლიო პრობლემა არის, აწუხებს ძალიან ბევრ ქვეყანას. შესაბამისად, ის ინოვაციური მიდგომები, რომელიც იუსტიციის სამინისტრო 2016 წლიდან გამოიყენა მიწის რეგისტრაციის მიმართულებით და ასევე ბლოკჩეინის მიმართულებით ძალიან საინტერესო არის სხვა ქვეყნებისათვის. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ბლოკჩეინთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პლატფორმა დაითმო და კონფერენცია ამ თემის განხილვას და დღეს ეს ბუმი თითქოს სხვაგვარად მოხდა ტრანსფორმით და ჩამოყალიბდა სხვადასხვა პატარ-პატარა საზოგადოებები, სადაც უკვე საუბარი მიმდინარეობს ბლოკჩეინ სისტემის სამართლებრივი რეგულაციის შესახებ. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი ინსტიტუტის კლიმატის ცვლილებისა და ბლოკჩეინის ინსტიტუტის წევრი ვარ, ასე მკვლევარი ოფიცერი, სადაც ჩვენ განვიხილავთ კლიმატის ცვლილებას და ბლოკჩეინის თანხვედრას დაუშვათ და როგორ შეიძლება ამ მიმართულებით
გავითაროთ და სარგებელი მოუტანოთ და უშუალოდ კლიმატისებრი პრობლემის გადაჭრას. ამასთანავე მნიშვნელოვანია ვთქვათ საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობა. მაგალითად EBRD-მ კლიფორდ ჩესთან ერთად, რომელიც არის ლონდონში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იურიდიული კომპანია, შექმნა საკონსულტაციოც არის, ხო? საკონსულტაციო კომპანია, დიახ, შექმნა ძალიან მნიშვნელოვანი ჩარჩო დოკუმენტი იურისტებისათვის და რეგულატორებისათვის გონიერი კონტრაქტების დანერგვის მიმართულებით. და როდესაც თვითონ ამ სახელმძღვანელოს პრეზენტაცია მიმდინარეობდა, იქ იყო ხშირად საუბარი რა არის გონიერი კონტრაქტი, ხო? გონიერი კონტრაქტი არის ორ პირსა და მეტ პირს შორის დადებული, ასე ვთქვათ, კომპიუტერული კოდით შექმნილი ხელშეკრულება, რომელიც თვითახსრულებადი არის რიგ შემთხვევაში და თვითშესრულებადი. და ხშირ შემთხვევაში უკვე საუბარი იყო, რომ უნდა ისწავლონ თუ არა იურისტებმა პროგრამირება, ანუ კოუდინგი, თუ პირიქით უნდა მოხდეს ეს პროგრამისტებმა უნდა ისწავლონ სამართალი. ამდენად ეს თემატიკა რა თქმა უნდა იზრდება და ფართო მასშტაბებს აღწევს, ვინაიდან ბლოკჩეინი ეს არის ტექნოლოგია, სადაც ტრანზაქციების განხორციელება ხდება მესამე მხარეთა ჩართულობის გარეშე და მესამე მხარეთა ჩართულობა საერთოდ არ არის ამ თვითონ მონაცემთა სისტემაში პროცესში აუცილებელი და ეს ხდება P2P, ანუ ერთ-ერთში ტრანზაქცია, სადაც რა თქმა უნდა ხარისხი, მონაცემის ხარისხი იქნება უფრო მაღალი, უფრო იაფი და უფრო სწრაფი. შესაბამისად, რომელიც თავის მხრივ არ გულისხმობს რაიმე ფორმით ამ მონაცემების გაყალბების შესაძლებლობას ან დაკარგვის შესაძლებლობას. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ერთ-ერთი მაგალითი არის ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენება სოფლის მეურნეობის მიმართულებით და საუბარია ის, რომ პროდუქციის შექმნიდან თაროზე განთავსებამდე შესაძლებელია დროითი ბეჭდვის მოხდეს ამ ინფორმაციის არქივირება და უკვე მომხმარებელი როდესაც პროდუქცია შეიძენს, მან ზუსტად იცის როგორ შეიქმნა ეს პროდუქტი, მანამ სანამ თაროზე განთავსდებოდა. ეს გულისხმობს, რომ ნებისმიერი ცვლილება, რაც ამ პროდუქციის შექმნასთან იქნება დაკავშირებული, აღიბეჭდება ანუ ამ ჩარჩო ისტორიაში აღიბეჭდება და მომხმარებელი ვერასდროს დარჩება მოტყუებული. შესაბამისად, ეს ტექნოლოგია უზრუნველყოფს, რომ ყველა ის ტრანზაქცია და ყველა ის ქმედება, რაც განხორციელებული არის, იქნება ძალიან თანმიმდევრული და დაცული და მომხმარებელი იქნება ყოველთვის ინფორმირებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით. ხო, ბოდიში კი ბატონო. როცა ვსაუბრობთ რეფორმის შესაძლო ექსპორტზე, რა იგულისხმება მაშინ? ჩვენთვის იყო საპილოტე პროექტით შესაძლებელი, რომ მიწების რეგისტრაცია მომხდარიყო 2017 წლიდან საქართველოში, ეს ერთგვარად იყო დახმარება მათ შორის ჩვენი ქვეყნისათვის. ჩვენ თავის მხრივ ვიყავით მზად, რომ ეს განხორციელებინა და იყო გარკვეულწილად თავისთავად ალბათ უფრო მეტი რისკი, იმიტომ რომ ეს ვიყავით პირველი ქვეყანა, ერთ-ერთი, რომელმაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით ასეთი ნაბიჯი გადადგა, მაგრამ რა ფორმით შეიძლება გავაკეთოთ ამ სერვისის ექსპორტი, რა ფორმით შეიძლება გავხდეთ, თქვათ, რაღაც ინფორმაციის წყარო სხვა ქვეყნისათვის, მათთვის, ვინც მათ შორის განვითარებულ ქვეყნებშიც, ვინც ჯერ არ არის ამ ეტაპზე გადასული. ჩვენ 2017 წლიდან მოყოლებული ძალიან ბევრ დელეგაციას ვუმასპინძლეთ, გავუზიარეთ მათ ბლოკჩეინთან დაკავშირებული მიღწევები, ასევე მათ ვანახეთ ვორქშოპის ფორმატში როგორ კეთდებოდა და უშუალოდ ამ ტექნოლოგიის გამოყენება როგორ ხდებოდა და ასე ვთქვათ, ვართ აქტიურ კომუნიკაციაში ამ ქვეყნებთან. აღსანიშნავია ისიც, რომ თვითონ ამ რეფორმის მიმართულება გულისხმობს, რომ ეს ინფორმაციის დაცულობის მაღალი სიმძლავრე უნდა იყოს და ქვეყნები, რომლებიც ზრუნავენ ანტიკორუფციული რეფორმის ნაწილსაც მოიაზრებენ, მაგალითად უზბეკეთის მთავრობას ადმინისტრაციული რეფორმა აქვს დაწყებული, სადაც ანტიკორუფციული რეფორმის ნაწილი არის ბლოკჩეინი. გულისხმობს, რომ იქ ყველა მონაცემი უნდა იყოს დაცული და გამჭვირვალე. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ეტაპობრივად შესაძლებელი არის აი ასეთი ტიპის რეფორმების სხვადასხვა ქვეყნებისათვის უფრო ფართო მასშტაბით გაზიარება, სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარება და მოწვევა ამ დელეგაციების და უფრო ფართო მასშტაბით მსჯელობა. შესაბამისად, ამ მიმართულებით საჯარო რეესტრი ძალიან ბევრ აქტივობაში არის ჩართული. საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობაზე ბევრი ისაუბრა და ბევრი მიმართულება ახსენეთ, არ წნებულა რომ მომავალში გავაახლებთ კიდევ უფრო დეტალურად ამ ინფორმაციებს, მაგრამ პრემიერ-მინისტრისგან იყო დაანონსებული, რომ ფინანსთა სამინისტროში შეიძლება ვიხილოთ, მოკლედ შემოსავლების სამსახურში ბლოკჩეინ სისტემის განვითარება. აი ამ ნაწილში რა სიახლეებს ველოდებით, რა გათვლა და გეგმები არსებობს საქართველოში და იქნება თუ არა ანალოგი სისტემურად ისეთი, როგორც იყო მიწების რეგისტრაციასთან დაკავშირებით, თუ აქ მოგვიწევს, რომ უკვე ვთქვათ რაღაცა ახალი მეთოდებით ძალიან კარგი შეკითხვა არის, ანი ამასთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, რომ თვითონ მსოფლიო მასშტაბით საუბარი არის ბლოკჩეინ ტექნოლოგიის დანერგვა გულისხმობს უშუალო ბიზნეს პროცესის არქიტექტურის ცვლილებას. ანუ რიგ შემთხვევაში არამხოლოდ პროცესები იცვლება, მოდელებით შეიძლება ბიზნეს მოდელებით შეიცვალოს. შესაბამისად, როდესაც ბლოკჩეინ ტექნოლოგია გამოიყენება აუდიტის და უშუალოდ ურთიერთშესაბამისობის ეგრეთ წოდებული compliance-ის მიმართულებით, ასე ვთქვათ, გამოიყენება
სხვადასხვა დიპლომების განთავსების, პატენტების განთავსების მიმართულებით, ეს ტექნოლოგია გამოიყენება სხვადასხვა მიმართულებით და ამ ტექნოლოგიას სჭირდება რიგი არქიტექტურული, ბიზნეს არქიტექტურული ცვლილებები. მე არ ვიქნები კომპეტენტური ვისაუბრო უშუალოდ ფინანსის სამინისტროს არქიტექტურასთან მიმართებაში. ეგრეთ copy paste ვერ მოხდება? არა, ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს მიმართულება ყოველთვის გულისხმობს არა მხოლოდ დროითი ბეჭდვით და უშუალოდ აღრიცხვას კონკრეტული ტრანზაქციის, არამედ რიგი არქიტექტურის ცვლილებას. აი როგორც ვახსენე, ვაჭრობის ფინანსირებისას, როდესაც აზიის განვითარების ბანკი ამასთან მიმართებაში ძალიან აქტიურად მსჯელობს, ის საუბრობს, რომ შესაძლებელია ვაჭრობის ფინანსირების არქიტექტურა, ბიზნეს არქიტექტურა შეიცვალოს ზოგადად. ანუ ADB ამას უშვებს. ADB ამას უშვებს და ინოვაციურ ტექნოლოგიებში არა მხოლოდ blockchain-ს მოიაზრებს, მაგალითად ასე ვთქვათ, საუბარია უკვე crowdfunding-ზე, რომელიც არის ახალი ასე ვთქვათ investment ნაწილი crowdfunding-ზე საუბარი არის ასევე P2P ასე ვთქვათ პირისპირ გადარიცხვებზე და პირდაპირ ტრანზაქციებზე, რომელიც შეიძლება blockchain-ის მიღმა სხვადასხვა მეთოდოლოგიით გაკეთდეს. ამდენად ინოვაციური ტექნოლოგიები, ეს არის მომავლის ტექნოლოგიები, რომლის მიზანი არის დააჩქაროს პროცესები და უფრო დაცული გახადოს. შესაბამისად, ამ მიმართულებით სოფლიო მასშტაბით ძალიან დიდი ფიქრი მიდის, მსჯელობა მიდის და გარდა იმისა, რომ არსებობს რაღაც პილოტ პროექტები, მაგალითად ჰოლანდიას 30-მდე პილოტ პროექტი აქვს blockchain-თან დაკავშირებით. თუმცა უკვე აქტიურად მიდის ამის რეალ რეჟიმში გაშვება, ვინაიდან მიხვდნენ, რომ ეს არის ერთადერთი ასე ვთქვათ გზა განვითარებისაკენ და გზა იმისკენ, რომ ეს ინოვაციური ტექნოლოგიები უფრო და უფრო აღმავალი ტენდენციით მიემართება. ელენე, რას ფიქრობ 2019 წელი საქართველოს blockchain-ის ურთიერთობაში დაგეგმილი მემორანდუმებიდან, დაგეგმილი სამოქმედო გეგმიდან გამომდინარე, რომელიც საჯარო რეესტრმა ჯერ კიდევ 2017 წელს ასე ვთქვათ, ხო, გაასაჯაროვა, საჯარო რეესტრმა გაასაჯაროვა, სულაც არ არის ტექნოლოგია. რა დღის წესრიგი ექნება საქართველოს წელს, რომელიც ასევე ცალსახად გახდება კიდევ ჩვენი აი ამ კუთხით ამ ცოდნის ექსპორტის საფუძველი სამომავლოდ კიდევ სხვა ქვეყნებშიც. გასაგებია, გიორგი, დიდი მადლობა. აქვე მინდა რომ აღვნიშნო ჩვენი ძალიან მჭიდრო პარტნიორობა Bitfury ჯგუფთან, რომ არა ისინი შეუძლებელი იქნებოდა აი ამ ტიპის რეფორმის განხორციელება blockchain-თან მიმართებაში. თავდაპირველად დაიგეგმა ორი ფაზა საპილოტო პროექტის განხორციელების. პირველი ეს იყო უძრავი ქონების ინფორმაციის განთავსება blockchain-ში და ხოლო მეორე ფაზა ეს არის ეგრეთ წოდებული გონიერი კონტრაქტები, თუმცა ის კლასიკური კონტრაქტი, რომელსაც ვეძახით დაუშვათ კოდური კონტრაქტი, კოდურ კონტრაქტამდე ჩვენ უკვე გვაქვს გეგმა, როგორ შეიძლება პირველი ნაბიჯები გადავდგათ. ეს არის ესე წოდებული trust კონტრაქტი, ან სანდრო კონტრაქტი, სადაც თანხის გადარიცხვა და რეგისტრაცია მოხდება ერთ ტრანზაქციაში. მოგეხსენებათ, რომ დღეს გამოწვევა არის, როდის გადავიხადოთ უძრავი ქონების საფასური რეგისტრაციის შემდგომ თუ რეგისტრაციამდე. ამდენად აი ეს ახალი მოდელი, რომელიც სანდო კონტრაქტი შემოგთავაზებს, იგი გადაჭრის ამ პრობლემას და მოხდება ერთი ტრანზაქციის შესრულება და გადარიცხვა ამ თანხის. იმ შემთხვევაში თუ კი მყიდველი უარს და უშუალოდ მყიდველის პროსტორეთ მოხდება ამ თანხის გადარიცხვა და რეესტრი შეამოწმებს და უშუალოდ სხვადასხვა ბაზებს იქნება ეს იპოთეკის ბაზები, ყადაღების ბაზები და შეუძლებელი იქნება და უშუალოდ რეგისტრაციის ტრანზაქციის წარმატებით დასრულება. ეს თანხა, რომელიც escrow account-ზე იქნება წინასწარ განთავსებული, დაუბრუნდება მყიდველს უკან. შესაბამისად, ეს ახალი მოდელი, რაც ალბათ შემდგომში უკვე უფრო მეტი დრო გვექნება, უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ მოდელზე, იქნება კიდევ ახალი ნაბიჯი blockchain-თან მიმართებაში, ვინაიდან ამ მოდელითაც ყველა ეტაპის დროითი აღბეჭდვა მოხდება და კონტრაქტთან ერთად მოხდება ამ ინფორმაციის განთავსება blockchain-ში, რაც უზრუნველყოფს, რა თქმა უნდა, სწრაფ და დაცული სერვისების არსებობას. ელენე, ფაქტიურად შეითავსა და მინდა გითხრათ, ძალიან წარმატებულად BMG-ის საქმიანი დილის თანაწამყვანობა გამომდინარე იქიდან, რომ მან დაანონსა თითქმის ყველა თემა, რომელზეც ჩვენ უფრო ჩაშლილად ვისაუბრებთ, საქართველოსთვის ეს არის ცალსახად მნიშვნელოვანი გამოწვევა 2017-18 წლებში იმ თავმომა გადამდგმულმა ნაბიჯებმა, რომელიც კონკრეტულ რეფორმატორთა ჯგუფს უკავშირდება, ჩვენ მოგცა საშუალება, რომ ყოფილიყავით მსოფლიოს ყურადღების ცენტრში და ამაზე თითქმის ყველა მსოფლიო გამოცემა აღნიშნავდა და ამიტომ ეს არ არის ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ხადია BMG ჭარბად დაუთმობს თავის ეთერებს blockchain-ის თემას და მის განვითარებას, მის დანერგვებს სახელმწიფო თუ არასაჯარო სტრუქტურებში. ამიტომ თქვენ ხშირად იხილავთ ელენე გრიგოლიას ჩვენს ეთერებში, ჩვენ სხვა
თანაძამყარებთან ერთად ამ შემთხვევაში უკვე ესე შემიძლია ვთქვა. იმედია რემი ურუმაშვილი შემოგვიერთდება არა მხოლოდ პარასკევობით, როგორც ბითვირი ჯგუფის წარმომადგენელი საქართველოში და თავად საჯარო რეესტრის და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები და მესვეურები. პირიქით, მხოლოდ და მხოლოდ სადვართ ვისაუბროთ განვითარებაზე და საქართველოს წარმატებულ მომავალზე. დღევანდელი სტუმრობისთვის მადლობა ელენე გრიგოლიას, სოფლიო ბანკის ირიგაციისა და მიწის განვითარების პროექტის მიწის ბაზრის განვითარების კომპონენტის მენეჯერს მე მოვიფიქრებ ელენეს შემოკლებულ ვარიანტს და ჩვენ გადავდივართ უკვე შემდეგ თემაზე, მხოლოდ რეკლამის შემდეგ. ალბათ როცა ნინი მოგურაშვილი შემოუერთდება ანა ვაპიაშვილს თანაძამყვანის სტატუსით, მას ძალიან კარგი და საინტერესო სტუმარი ხავს დაგველოდეთ. ეროვნული ადმინისტრაცია ქვეყანაში მაის ტურიზმის და სამედიცინო ტურიზმის განვითარების მიმართულებით გააქტიურებას აანონსებს. ადმინისტრაციის ახალმა ხელმძღვანელმა მარიამ ქრუიშვილმა პარლამენტში ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ დაგეგმილი პროექტების წარდგენისას თქვა, რომ მაის ტურიზმი მსოფლიოს ტურისტულად აქტიურ ქვეყანაში ფინანსური შემოდინების მთავარი წყაროა და მუშაობა საქართველოსაც ამ მიმართულებით უნდა გააქტიუროს. ქრუიშვილი თანამდებობაზე ოფიციალურად წარდგენის პირველივე დღიდან აქტიურად საუბრობს სამედიცინო ტურიზმის გააქტიურებაზეც და მისი წვლილის გაზრდაზე საერთო ტურისტულ შემოსავლებში. სწორედ ტურიზმის თემით და ამ სფეროში გამოწვევების შესახებ საუბრით გავაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს ნილონ გურაშვილი შემოგვიერთდა სტუმართან ერთად სტუდიაში ნინი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, მოგესალმები, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. მარიამ ქრუიშვილმა საკომიტეტო ფორმატში გამართული შეხვედრისას განმარტა, რომ მუშაობა მიდის ასევე სამედიცინო ტურიზმის პროდუქტების შექმნაზე და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ასევე ამბობს, რომ ამ სექტორში არის გარკვეული მიმართულებები, სადაც საქართველოს ფასობრივად და ხარისხობრივად შეუძლია კონკურენცია გაუწიოს რეგიონალურ თუ საერთაშორისო ბაზრებს. კონკრეტულ ნაბიჯებს მომავალში აუცილებლად დავაკვირდებით, თუმცა ჯერჯერობით ზეპირ სიტყვიერად და გეგმის ფორმატში მოვისმინეთ, რომ ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნასთან ერთად ადმინისტრაცია მაღალმხარჯველი ტურისტების მოზიდვაზეც ხდება ორიენტირებული. მოვისმინოთ მისი პარლამენტში გამართული შეხვედრისას სიტყვით გამოსვლიდან ამონარით. დღეს გვაქვს სამიზნე ბაზრები, სადაც გაგვაჩნია კონკრეტული წილი, ან ჯერ კიდევ გვაქვს სამუშაო. ჩვენ გვაქვს კვლევა, რომელიც ცოტა ხანში გახდება საჯარო, რადგანაც დახვეწის ბოლო ეტაპებს გადის. ძალიან მკაფიო სამიზნე ბაზრებს პირველად და მეორად ბაზრებს თუ სჭირდებათ და რა პროდუქტები გვაქვს ჩვენ. შესაბამისად, ძალიან პროდუქტიულად ვსარცხვრავთ, რომელი პროდუქტით, რა კონტენტით, რა მესიჯებით შევდივართ იმ სამიზნე ბაზრებზე ან არსებულ ბაზრებზე. ერთია, რომ არსებული ბაზრებიდან რაც შეიძლება მეტი ტურისტი მოვიზიდოთ. ზოგადად გვგონია, რომ ახლო აღმოსავლეთიდან ტურისტი არის მაღალმხარჯველი. ვხედავთ სტატისტიკაში, რომ მათი წილი რაოდენობრივად დიდია, მაგრამ ჯერ კიდევ გვაქვს ის ლუფტი, რომ უფრო მეტად ვიმუშაოთ იმ სეგმენტზე, რომელიც იმ რეგიონში მაღალმხარჯველ უნარიანია. ამიტომ ჩვენ შევცვლით მარკეტინგულად არხებს და იმ ადამიანებს მივაწოდებთ იმ მესიჯებს, რის გამოც მათთვის საქართველოში ჩამოსვლა იქნება საინტერესო. ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა თქვა, რომ უკვე ჩატარებულია შესაბამისი კვლევები, რომელზეც დაყრდნობითაც ადმინისტრაცია მარკეტინგულ კამპანიას კიდევ უფრო კარგად დაგეგმოს. სასახად საინტერესო არის BMG-ისთვის თავად ეს კვლევა, ვინ ჩაატარა, როდის და რა იყო სამიზნე, თუმცა ვიდრე ამ კვლევებზე წვდომა გვექნება დარგში არსებულ გამოწვევებზე. ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ეკა ჭვრიტეძე, დანიელის მეღვინეობა დამფუძნებელი არის დილიდან უკვე ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის ეკა და მადლობა საქმიანი დილაში სტუმრობისთვის. მოდი ტურიზმის განვითარებით დავიწყოთ ჩვენი საუბარიც. პირდაპირ ეთერში საკმაოდ აქტიურად დაიწყო ადმინისტრაციამ ამ მიმართულებით, კვლევები, დაგეგმა და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობ, ღვინის სექტორი რამდენად უნდა იყოს ჩართული აი ამ პროცესში? და თვითონ სახელმწიფო რამდენად ცდილობს მეღვინეების და აი ზოგადად ამ სექტორის ჩართულობას ტურიზმის განვითარების მიმართულებით? პირველ რიგში მადლობა რომ მომიწვიეთ თქვენთან ეთერში. დიდი პატივია ჩემთვის და მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა იმას, რომ საქართველოში ძირითადი რესურსი გვაქვს ორი. აი ტურიზმი და ღვინო და მევენახეობა, რა თქმა უნდა. და საქართველოში ტურიზმის განვითარება ღვინის ტურიზმთან ერთად ასოცირდება. ამის გარეშე ცალკე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ რა გვაქვს, აი ძირითადი რესურსი საქართველოში რა არის, ხო? ტურიზმი და მევენახეობა, მეღვინეობა. აი ამის როგორც ვაზის ქვეყანა. კი, რა თქმა უნდა, და ამის აი მაგალითად მოვიყვან ნაპას კალიფორნიაში, ნაპა ველის. ნაპაში არის 90% ამერიკაში წარმოებული ღვინოს 90% აწარმოებენ ნაპაში. და ნაპას წლიური ბიუჯეტი არის 9 მილიარდი დოლარი. ანუ
წარმოგიდგენია თქვენ რამ ხელა ჩვენი ბიუჯეტი არ მახსოვს 12 მილიონია თუ არ ვცდები ხო მილიარდი და ნაპას ბიუჯეტი არის 9 მილიარდი და მარტო ნაპა რო იყოს კალიფორნია რომ იყოს ცალკე ქვეყანა გამოყოფილი ამერიკიდან იქნებოდა მეოთხე მსოფლიოში ღვინის წარმოებით ანუ რატომ მოვიყვანა ეხა ეს მაგალითი იქ ცხოვრობდი და ანუ რაღაც დიდი დრო მაქვს გატარებული და კარგად ვიცი რამხელა მნიშვნელობა აქვს ღვინოს და მევენახეობას ტურიზმის განვითარებისთვის. რაც შეეხება ჩვენს მაგალითზე საკმაოდ დიდი ხანი ამ სფეროში ჩართული და ქვრივიშვილმაც როგორც აღნიშნა, უფრო მეტად ტურისტები აღმოსავლეთის ქვეყნებიდან არიან მაღალ მხარჯველები. როგორი არის აი ამ მიმართულებით შენ გამოცდილებიდან? გეტყვით, მე ტურისტული კომპანია დავაარსე 2005 წელს და აქტიურად ვიყავი ჩართული ამ სფეროში, ну რამდენიმე 1-2-3 წელია ისეთი აქტიურობა აქტიურად აღარ ვარ ჩართული, იმიტომ რომ უფრო ღვინისკენ, ღვინის წარმოებისკენ დავიწყეთ ჩვენ განვითარება და უფრო მეტ დროს ამას უთმობ. ну რა თქმა უნდა არ შემიწყვეტია მე პირადად ტურისტ ყოველთვის ვიქნები, იმიტომ რომ მიმაჩნია რომ საქართველოს შემოსული ტურისტი არის ელჩი ჩვენი ქვეყნის და აქედან რა შტაბეჭდილებებითაც გაუშვებ მე ის გააკეთებს შესაბამის მარკეტინგს ჩვენი ქვეყნისთვის და მოკლედ მე ვიტყვი იმას რომ სახელმწიფო ძალიან გვიდგას გვერდში ჩვენ მეღვინეებს ესაა როგორც ტურიზმს უდგას ძალიან დიდი პროექტებია აქტიურად გვეხმარება, ხო? ამას მე ვერ გავექცევი და არც მინდა რომ გავექცე და პირიქით, რაც უფრო მეტი პროგრამები იქნება, რაც უფრო მეტი ჩართულობა იქნება იგივე მეღვინეების თუ მევენახეების უფრო კარგი იქნება. ну რა თქმა უნდა ეხლა ყველა პროექტი, აი ყველანაირ აქტივობას შეიძლება გამოუძებნოთ რაღაც მინუსები, მაგრამ მე უფრო პლუსებს ვხედავ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მთავრობას, აი პირველ რიგში აი მიკრო აგროსესხებისთვის რა და ეხა ხშირად ამას წინათ Facebook-ზე ვნახე კახი კალაძის განცხადება, რომ ქართველი ხალხი ზარმაცები ვართო და კომენტარებში ეწერა რაღაცა ის საშინელებები რა და რა მინდა იცით თქვა, ყველაფერს მთავრობას ნუ დავაბრალებთ, მთავრობა ძალიან კაი პროექტებს აკეთებს, მიშას დროსაც ძალიან მაგარ პროექტებს აკეთებდნენ და დაფინანსებები იყო სასწაული. ეხაც ძალიან მაგარი პროექტები ხორციელდება. უბრალოდ ერთი იმის თქმა მინდა, რომ აი ჩვენ თვითონმა ჩვენთაგანმა რა ჩემ თავზეც რიგში ჩემ თავზე მაქვს ლაპარაკი უნდა ვისწავლოთ მეტი შრომა და უნდა დავიხარჯოთ მაქსიმალურად რა თუ გვინდა რომ განვითარდეთ და რაც შეეხება ამ ტურიზმს და ღვინოს დავაკავშირებ კიდე ის ანუ ჩვენთან მოსული ტურისტი აი არ უნდა ვიყოთ ისე განწყობილები რომ აი რამდენ ბოთლს ღვინოს გავყიდით ან რამდენ ბრჭყალებში ვიტყვი და რამდენ ლარიან დეგუსტაციას გავყიდით და რამდენი შემოვა ბიუჯეტში. არა, უნდა ვიყოთ ორიენტირი და გავაკეთოთ ხარისხზე. ხო, ანუ აი სლოგანი ისე ხუმრობით ვიძახი ხოლმე ამ სლოგანს რა. მე არ მინდა ვიყო ჟიგულის ლადას გამყიდველი, მე მინდა მერსედესის ან პორშეს გამყიდველი ვიყო რა. ხო და ანუ რაოდენობას აი ბევრი კომპანია რომელიც პირობითად უხარისხო ღვინოს აწარმოებს რაც იცი შენ თუ რაზე დაყრდნობით შეგიძლია ანუ ეს არა ეხლა ნახე იცით რა არის ეს აუცილებელი პროცესებია რაც მიმდინარეობს ანუ ვინც ქვევრი იპოვა მარანში ყველა ღვინის წარმოება დაიწყო და დაირქვა მეღვინე ეს ასე არ არის მეღვინეობა არის ძალიან სპეციფიური დარგი რომელსაც უჭირდება პროფესიონალი ისა მეღვინე ვინც ვისაც არ შეეშინება ექსპერიმენტების და ახალი ტექნოლოგიების შემოტანის და მესმის რომ მამაპაპის დროიდან 8000 წლის წინ დავიწყეთ ჩვენ ღვინის წარმოება და ამას წვეთი წყალი არ გაუვა მაგრამ მე ვეწინააღმდეგები რომ აი არ უნდა განვითარდეთ და აი როგორც მამაპაპა აკეთებდა ისე უნდა ვაკეთოთ ძალიან ბევრი პატარ-პატარა მარნებია ვინც არაპროფესიონალი მეღვინეები აკეთებენ ბოდიშ და ჭყლაპურტა ღვინოებს. ხა არ დავასახელებ მე რა, რომ აი ის იმას მასე ვერ ვიტყვი. მაგრამ უცხოელი რომ შემოდის შენთან ტურისტი როდესაც მოდის ყველას ვერ აუხსნი. შეიძლება 1000 აუხსნა, მაგრამ 1000 ტურისტს ვერ აუხსნი და იმ ენთუზიაზმით ვერ გადასცემ ამ ჩვენი წინაპრების მეღვინეობის ტრადიციებს. ანუ ტურისტი აფასებს
გემოთი და არა ისტორიით, ანუ პროცენტულად ძალიან ცოტაა ვიცი. დანიელის მეღვინეობის ერთ-ერთი გამორჩეული ღვინო არის ქისი. ხო, ქისი. და როგორც ვიცი, ექსპორტიც გაზარდა, ხო? გაზარდა კომპანიამ. ანუ რა ქვეყნებში ხართ ახლა წარმოდგენილები? ეხლა ამჟამად ბევრი ქვეყნები არ დაგვიმატებია, მაგრამ ამერიკაში ძირითადად ანუ მოძლიერდით უფრო მეტად. კი, სკანდინავიის ქვეყნებში, უკრაინა, ამ ისე რა ქვია, ამერიკაში და ეხლა სხვათა შორის რამდენიმე დღის წინ მოვაწერეთ კონტრაქტი ჩემ მეგობრების ბენდია დილუმინიარს, წინაზეც რო ვიყავი თქვენთან ტელევიზიაში, მაშინაც აუღნიშნე, ეგენი ჩამოდიან ეხლა აპრილში და ხელი მოვაწერეთ მაგათ შოუებზე, შიგნით ამერიკაში სოფლიო ტურნის დროს, არა, მხოლოდ გაიყიდება დანიელის ქისი. და ძალიან მიხარია მე, ხო, რა, მარტო ჩემ გამო არ მიხარია ეს საქართველოს პოპულარიზაციასაც შეუწყობს ხელს და გაგვიცნობენ უფრო ხალხი რა. ჩვენთან ბოლოს ეთერში რო იყავი, მახსოვს რომ დაანონსე ქარხნის მშენებლობა და ასევე გესტ ჰაუსების ესე რომ ვთქვათ აგროტურიზმის განვითარება. როგორი არის ანუ დასრულდა უკვე ამ ყველაფრის მშენებლობა და ტურისტების თვალსაზრისით კიდე მეტ აქტიურად ხარ ჩართული თუშეთიდან ხარ და მაღალმთიან რეგიონებში ტურისტების მოზიდვით. როგორი არის ამ მიმართულებით დღეს მდგომარეობა თუშეთში? თუშეთს რაც შეეხება ტურისტების რაოდენობა საგრძნობლად იზრდება ყოველწლიურად. ეს კარგიც არის და ცუდიც არის. კარგი იმ გაგებით, რომ ხალხში მეტი შემოსავალი გაჩნდება და დასაქმებულია როგორც ცხენოსანი, ცხენების გამყოლი გიდი, ასევე გესტჰაუსები, მძღოლები, ну, ნაწილდება ფინანსები თვითონ თუშეთის მოსახლეობაში და ეს ძალიან კარგია, მაგრამ ცუდ მხარეებს რაც შეეხება მე რასაც ვხედავ, რა, ამ რამდენიმე წლის წინ რამდენიმე თვის წინ დიდი ომი გაუმართეთ მოსახლეობამ არა, ну, რამოდენიმე პიროვნება, მათ შორის უცხოელებმაც, რომლებიც წავიდნენ წინააღმდეგ, აი ამ ინგლისურად Trans-Caucasian Highway ქვია, ანუ ჯუთა, როშკა, ხევსურეთზე, ხო, ყაზბეგი, ხევსურეთი, ჯუთა, თუშეთის და ფშაულის დამაკავშირებელი გზა, სადაც უნდა გაკეთებულიყო Trans-Caucasian Highway. ამის ბიუჯეტი იყო 240 მილიონი ლარი. ეს არის სასაცილო, აი ამაზე ლაპარაკიც მწვენია. და ეს პროექტი ანუ და ამდაგვარი პროექტები რომ განხორციელდეს. რასაცხები დაინახეთ ამ პროექტის განხორციელების შემდგომ? პირველ რიგში ფლორას და ფაუნას ძალიან ცუდი მდგომარეობაში იქნება ფლორაც ფაუნაც. შემდეგ იქ ივლიან მარტო ჯიპტურები და თანხები ვეღარ განაწილდება თვითონ მოსახლეობაში რა. ანუ ტურისტი რომელიც ცხენით ადიოდა თუშეთში, ანუ ეს კი, მაგრამ ეგ არის მეორადი პრობლემა. ეგ არის მეორადი. პირველი არის ჩვენი ბუნება, ფლორა და ფაუნა. რას ვფიქრობთ? ის ჯიხვები საწავლენ, ის ვაცები საწავლენ. აი, საერთოდ განადგურდება ტურიზმი და ყველაფერს თავი დავანებოთ. ახლა მარტო 240 მილიონი ბიუჯეტი რომ მქონდა, მე მგონი შეწყდა ეს პროექტი, როგორც ზუსტად არ ვიცი, მაგრამ უნდა შეწყვეტილიყო და იმედია შეწყდა. ანუ რა მინდა მე იცით თქვა, აი სვანეთის მაგალითი რომ მოვიყვანოთ ამ ჰესების წინააღმდეგ მოსახლეობა რომ გამოდიოდა და ფეხმძიმე ქალი რომ გადაწვა, ვენაცვალე ასეთ ადამიანებს, აი ხევსურებით, თუშებით, ყველანი უნდა დავდგეთ, დავიცვათ, თორემ გზა გაკეთდება და ამ ეტაპზე კიდე მიმდინარეობს, ანუ ამ მე მგონი შეწყდა, ზუსტად არ ვიცი, თქვენ თუ ამასთან დაკავშირებით ერთ გადაცემას გააკეთებთ, კარგი იქნება რომ მოსახლეობამ გაიგოს, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი რა, რაღაცა აი ძალიან სიჩუმე ამ ამბავთან დაკავშირებით და რომ გასაჯაროდეს და ვიბრძოლოთ აი ესეთი პროექტების წინააღმდეგ, ეს ხელს შეუწყობს ტურიზმის განვითარებას, ოღონდ ხარისხიანი ტურიზმის განვითარებას. აი მაგალითად, ჰიმალაიში, ბუტანში რო წახვიდე, ან ტიბეტში, დღიური გადასახადი აი ქვეყანაში რო შეხვიდე, არის $250-300. ანუ ხარისხიანი ტურისტი შედის იქ რა და არ ჯობია 10,000 ტურისტი ყავდეს, ვიდრე 50,000 და იმ 10,000-მა ევროპელმა შემოსულმა ტურისტმა უფრო მეტი ფული დატოვოს და ბუნებაც ნაკლებად განადგურდება და ხალხიც და ის ციხეებიც შეგვინარჩუნდება და ყველაფერი, ვიდრე ისა რა ქვია, ეხა ძალიან რასისტულად უნდა ვთქვა, მაგრამ აეროპორტში წასვლა მეზიზღება პირსახოდ შემოხვეულმა ტურისტებმა, რომელიც მარტო ფულს ხარჯავს სასტუმროში და რესტორნებში და ტაქსებში რა. რა დააშავეს თუშეთში, სვანეთში, იმდენ ყველას თითქმის გამოტანილი აქვს კრედიტები და კრედიტებით აქვს დაშენებული სასტუმროები რა. მოხვდებით? ანუ აი ცოტა მეტი ყურადღება უნდა მიექცეს ხარისხიანი ტურისტების შემოდინებას საქართველოში. ამაში გულისხმობ მე ევროპა და ამერიკა. ეხლა საქართველოში ძირითადად შემოდის ირანი და
წეღარაც ვახსენე რა და ეს ესეთი რა თქმა უნდა ევროპელებიც შემოდიან და ამას უმეტესად ხო აი რამდენიმე წლის წინ უფრო ევროპელი და ამერიკელი ტურისტები შემოდიოდნენ და მე მარტო ამერიკელებთან მაქვს თანამშრომლობა მადლობა ეკა. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებ. კარგია, რომ დაასრულე ქარხნის და გესტჰაუსის მშენებლობა და იმედია უფრო მეტი აგროტურიზმის, გესტჰაუსი არა, აგროტურიზმო. ხო, ანუ ჩემთან მოსულ ტურისტს ექნება დარჩენის უფლება და იქ ბოსტანში მუშაობის უფლებაც ექნება, ღვინის წარმოებაში, წყურძნის დაკრებაში. უფრო მეტად რომ შეიგრძნოს საქართველო. და კარგი ელჩი გავგზავნოთ აქედან. მადლობა გადაცემაში სტუმრობს ეკა ტრიტიძე. მეღვინეობა დანიელის დამფუძნებელი სტუმრობდა საქმიანი დილას და როგორც ვიცი ანა ეხლა გრძელი ამინდის დროა გრძელვადიანი ამინდის როგორც შემოკლებით გრძელვა მეთოდი ხეთქონა შესაბამისად გვეცოდინება სულ რამდენიმე წამში როგორ ამინდგოლდება ამ უქმეებს და სულ მალე დაგიბრუნდებით კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემით და ძალიან საინტერესო სტუმრით ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ბექაბაციკაძე შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში და შემდეგ სტუმარს უნდა უმასპინძოთ სულ რამდენიმე წუთში. ვისაუბრებთ თბილისის საბავშვო ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ახალ პროექტებზე. ხოთაშორის ამ პროექტებიდან ერთ-ერთი გამორჩეული მინდა რომ ვიდრე სტუმართან საუბარს დავიწყოთ, მაყურებელს უთხრა, ამ პროექტის მიზანი არის ბაგა-ბაღებში მოძველებული და ხელოვნური მასალისგან დამზადებული სათამაშო ინვენტარის ჩანაცვლება ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან დამზადებული სათამაშოებით. ეს მხოლოდ ერთ-ერთი სიახლეა, რომელზეც ბაგა-ბაღების სააგენტო მომავალი წლის, მიმდინარე წლის გარკვეულ გეგმას სახავს. ჯამში სკოლამდელი ახსაძლებელებისათვის რა იცვლება, რა სიახლეები გველდება და როგორია 2018 წლის პროექტის შესრულების შედეგები, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან კახაბერ გვანცელაძე თბილისის ბაგა-ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი შემოგვიერთდა. მოგესალმებით. მადლობა იმით რომ ხართ ჩვენთან ერთად. ანგარიში რომელიც მერის ვებგვერდზე ვნახეთ 2018 წლის ძალიან ბევრი ბაგა-ბაღის მშენებლობას, რეაბილიტაციო სამუშაოებს ეხება უკვე დასრულებულს და ამავე დროს გეგმაზეც უხოდ არის საუბარი წარმოქმნილი. მინდა დავიწყოთ საუბრით ჯამური ბიუჯეტით და ამ ბიუჯეტის გადანაწილების გარკვეული პარამეტრებით, როგორი არის 2019 წლის გეგმა სააგენტოსათვის, პრიორიტეტები, როგორი იქნება და რაზე აკეთებთ წელს აქცენტს.
პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ წელს გვაქვს ჩვენ რეკორდულად მაღალი ბიუჯეტი. 157 მილიონი არის ჩვენი ბიუჯეტი, მათ შორის 50 მილიონი არის კაპიტალური ხარჯები. რაც გულისხმობს იმას, რომ სწორედ 50 მილიონი მოხმარდება ჩვენი ბაგაბაღების განვითარებას. ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვყოთ ბავშვთა უსაფრთხოება, რომელიც ჩვენი პრიორიტეტი გახლავთ და ეს არის მულტისექტორული თემა. ისეთი მიმართულები, როგორც არის შენობების კონსტრუქციული მდგრადობა, ახალი ბაღების მშენებლობა, ხასიათგაზის მოთხოვნების შესრულება, სახანძრო უსაფრთხოება და ესე შემდეგ. სწორედ ამ მიმართულებით დაიხარჯება ეს თანხები. წელს ჩვენ დავიწყეთ უკვე 11 ახალი ბაღის მშენებლობა. ასევე მინდა ხაზი გაუსვა, რომ შარშანაც 11 ახალი ბაღი გავხსენით, წელს დავიწყეთ კიდე ახალი 11 ბაღის მშენებლობა, ასევე 12 სადემონტაჟო ბაღი გვაქვს, ანუ იგულისხმება ისეთი ბაღები, რომელზეც სამხარაულის ექსპერტიზის ბიურომ დადო დასკვნები და არ არის უსაფრთხო. ამ ბაღების დემონტაჟს დავიწყებთ, ასევე და მათ ადგილზე კიდე 12 ახალი ბაღის მშენებლობა. ანუ გარდა ამ 11-ისა კიდევ 12 ახალი ბაღი აშენდება. რეაბილიტაციის არ ექვემდებარება ის შენობები, რომელსაც სამწუხაროდ რომ რაიონებში ძირითადად თითქმის ყველა რაიონში, თბილისის თითქმის ყველა რაიონში არის ეგეთი ბაღები. მინდა ხაზი გაუსვა ასევე სხვა პროექტებს, როგორც არის მაგალითად სათამაშოები. მე მინდა ჯერ კითხოთ ამ მშენებლობასთან დაკავშირებით. ბაღების ახალი ბაღების საჭიროება დგას მათ შორის იქიდან გამომდინარე დღის წესრიგში, რომ ბავშვების რაოდენობა არის ბევრი და ხშირად ვერ ხდება მოთხოვნის სრულად დაკმაყოფილება. მას შემდეგ რაც 2009 წლის გეგმას თუ ჩავთვლით, რომ ის შესრულდება და ფაქტობრივად 23 ბაღი გვექნება გამართული მომავალ წელს გამართული ინფრასტრუქტურით დამატებით. ეს იქნება თუ არა საკმარისი თუ კიდევ სამომავლო ნაწილში მოთხოვნა უფრო მეტზე იქნება? მოთხოვნა ძალიან მაღალი არის, მაგალითად შეიძლება ვთქვათ შაშანელი აპლიკაციები. რომ მოთხოვნა სრულად იყოს დაკმაყოფილებული სტანდარტებით. ორ ნაწილად იყოფა ეს თემა. ერთი არის სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ჩვენ მოგვეთხოვება, რომ ბაგაში იყოს ანუ 2-დან 3 წლამდე ჯგუფებში 25 ბავშვი, ხოლო ზედა ასაკის ჯგუფებში 35 ბავშვი. ეს სტანდარტი ჯერჯერობით მიღწეული არ არის ჩვენს მიერ და ეს არის ჩვენი ახილების ქუსლი. თუმცა მეორე მხრივ ჯერ კიდევ რჩებიან ბავშვები ჩვენი საჯარო სერვისების გარეთ, იგულისხმება აპლიკაციები, რომელიც ვერ დავაკმაყოფილებთ, ეს არის 2000-მდე აპლიკაცია და სწორედ ეს ორი თემა არის ჩვენთვის ამ მიმართულებით პრიორიტეტი, რომ გავმტვირთოთ ჯგუფები და მივიდეთ სტანდარტამდე და ასევე არ დაგვჩვეს ბავშვები ამ ჩვენი საჯარო სერვისების მიღების გარეშე. შესაბამისად, ახალი მშენებლობები, ახალი ბაღების მშენებლობები არის სწორედ გამოსავალი და გადაწყვეტა აი ამ პრობლემის და ზრდადი გვაქვს ეს დინამიკა ყოველწლიურად, როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ახალ ბაღებს ვაშენებთ, ასევე რეაბილიტაციას ვახდენთ ავარიული ბაღების და ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ეს პრობლემები მოვაგვაროთ. ანუ ეს ერთწლიანი არ არის, ანუ წელს არ დასრულდება, თქო ეს პროცესი ერთის რო კარგია, თქო რომ შევხედოთ სხვა მხრიდან ამ პროცესს, ხო, ანუ ბევრი ბავშვია, ესე იგი და კარგია დემოგრაფიულ თვალსაზრისით, რომ მოთხოვნა არის ამ ბაღებზე მეტი, მაგრამ მეორე მხრივ 2000 ბავშვებს ვაუბრობთ, რომლებიც ვერ შევიდნენ საჯარო ბაგაბაღებში, მათთვის არის ძალიან პრობლემური, მათი მშობლებისთვის არის თქო კერძო ბაღები, მაგრამ ყველას თქო არ შეუძლია რომ იქ შესაბამისი ანაზღაურება გადაიხადოს. რა გეგმებია, ასე ვთქვათ, რეაბილიტაციის მიმართულებით? გეგმა თუ არა გარდა დემონტაჟისა, არსებული ბაღების რეაბილიტაციას, რომელიც ექვემდებარება ამას 2009-ში? ჩვენ შარშან დავიწყეთ პროექტი სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროსთან ერთად, რომელიც გულისხმობს შენობების კონსტრუქციული მდგრადობის შემოწმებას. და აი ამ პროექტის ფარგლებში გამოვლინდა ეგეთი ბაღები, თუმცა არის ეგრეთ წოდებული სადემონტაჟო ბაღები და არის ბაღები, რომლებიც ექვემდებარებიან გამაგრებას და რეაბილიტაციას. ასეთ ბაღებსაც ჩვენ წელს ასე ვთქვათ დავეხმარებით, ეგეთი 8 ბაღი გვაქვს უკვე ბიუჯეტში ჩასმული, გარდა ამ ახალი ბაღებისა და თავისთავად მოხდება მათი გამაგრება და რეაბილიტაცია. ყოველივე ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ეს პრობლემები გადავჭრათ. და ვფიქრობ, რომ მომავალ წელს აპლიკაციები უკვე აღარ გვექნება ისეთი, რომლის დაკმაყოფილებაც არ მოხერხდება, თუმცა სტანდარტის მიღწევა უკვე მრავალწლიანი თემა არის. ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც უკვე 2023 წელს შესაძლებელი იქნება ამ ტემპებით მივაღწიოთ იმას, რომ
ჯგუფები ამ რაოდენობის მიხედვით გამტვირთოთ. ანუ 25 და 35-იანი, ხო? ამით გვაქვს action plan-ი, რომლის მიხედვითაც სამოქმედო გეგმა, რომლის მიხედვითაც ჩვენ ყოველწლიურად ახალ ბაღებს ვაშენებთ, რეაბილიტაციას ვახდენთ და მიღწევადი არის თავის. კიდევ ბევრი კითხვა შეიძლება დაისვას მათ შორის ინფრასტრუქტურულ ნაწილზე, მაგრამ ძალიან მოკლედ მინდა მიპასუხოთ, ვიდრე სხვა თემებზე გადავალთ. ეს ნიშნავს, რომ ახალი ბაღების დამატებასთან ერთად ბიუჯეტი უნდა გაიზარდოს მათ შორის პედაგოგებისათვის, აღმსარებლებისათვის, რომლებიც ამ ბაღებში არიან დასაქმებული, იგივე მენეჯმენტისათვის და სხვა მიმართულებებით. რა მასშტაბის, თქვათ, ხარჯზე შეიძლება გავიდეს სააგენტო ამ ნაწილში, თუ ერთგვარად ის თანხა, რომელიც რეაბილიტაციას ხმარდება, შემდეგ ჩანაცვლდება უკვე სახელმწიფო ბიუჯეტებით. საოპერაციო ხარჯებზე არის საუბარი ამ შემთხვევაში, თავისთავად, როდესაც ახალ ბაღებს ვაშენებთ, საოპერაციო ხარჯებიც იზრდება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რეალურად ჩვენ საჯარო სერვისებს რაც შეეხება, იმოდენა მოთხოვნა არის ბაზარზე, რომ ჩვენ ეს ოპერატიული ხარჯების გაზრდა მიზანშეწონილად მიგვაჩნია. თუმცა თავისთავად მთლიანად სისტემურად თუ მიუდგებით ამ საკითხს, საჭიროებს რეფორმას და ამაზეც მიდის მსჯელობა და განხილვა თუ რა გზით უნდა წავიდეთ მომავალ წლებში. არსებობს დაშვება, რომ შესაძლოა მინიმალური გადასახადი არსებობდეს? მე ამაზე ვერ ვისაუბრებ, ეს ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილება არის, ჩვენ მასზე ვართ დამოკიდებული, თუ ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ჩვენ ავასრულებთ თავისთავად. აუცილებლად უნდა ვიკითხო, მიუხედავად იმისა, რომ დღეს შესაძლოა არ არის ესეთი აქტუალური ეს თემა, მაგრამ ძალიან ვრცელი განხილვის საგანი იყო საკვებით მომარაგების საკითხი საბავშვო ბაღებში. მაინტერესებს, რამდენ ხანში ერთხელ ხდება მონიტორინგის განხორციელება, რა თქვათ ინფორმაცია გაქვთ და რა გარანტიებით შეიძლება მშობლები იყვნენ წელს 2019 წელს რომ მათი შვილებისათვის კვება იქნება ხარისხან უზრუნველყოფილი იმის ფონზე რომ გუშინ მაგათაც სააგენტოები წერდნენ არა თბილისის საბავშვო ბაღებზე მაგრამ საქართველოს მასშტაბით რაიონულ ბაღების შემთხვევაში რაღაც ხორცის უხარისხობასთან დაკავშირებით თბილისის შემთხვევაში რა ხდება ჩვენი კომპეტენცია არის თბილისი თავისთავად და მე მხოლოდ თბილისზე შემიძლია ვისაუბრო ამჯერად. მინდა გითხრათ, რომ სურსათის უვნებლობის სააგენტო თითქმის ყველა ბაღს ამოწმებს და დამატებით სურსათის უვნებლობის სააგენტოსთან ერთად რამოდენიმე უწყება ამოწმებს კვების ხარისს, კვების პროდუქტების ხარისს. ესე გახლავთ მერიში და აუდიტი, თბილისის საკრებულო სარევიზიო კომისია და ჩვენ თავად სააგენტოს გვყავს მონიტორინგის გაყოფილება. ჩვენი ამ მონიტორინგის საფუძველზე თავისთავად მოწდება არა მარტო ეტიკეტირება და ეტიკეტირების შესაბამისობა, ანუ ტექნიკური მახასიათებლები კვების პროდუქტების გაფორმებულ ხელშეკრულებასთან, ამასთანავე ლაბორატორიულადაც ხშირად ვამოწმებთ ლაბორატორიულად და რეაგირებთ თავისთავად მყისიერად. ამ ეტაპზე მინდა ყველა მშობელი დავაიმედო, რომ ჩვენ გვაქვს ჯანსაღი კვება და ჯანსაღი პროდუქტები თითოეულ ბაღში. ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ შარშან ჩვენ შემოვიღეთ ახალი რეგულაციის მიხედვით ახალი სტანდარტი და ეს იქნა ინიციირებული UNICEF-ის მიერ და 1560 კალორიიდან დღიურ ნორმას გულისხმობს, შემცირდა 1292 კალორიამდე კვების კალორაჟი, კვების პროდუქტების კალორაჟი და შემცირდა ასევე მარილის და შაქრის ოდენობა. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული პრობლემები იყო და ჩივილები იყო მშობლების მხრიდან, ეს ბარიერი იქნა დაძლეული, ბავშვები თავისთავად მიეჩვიან ამას. თუმცა მინდა გითხრათ, რომ წელს ჩვენ კიდე გავამრავალფეროვნეთ მენიუ 8 ახალი პროდუქტი დავამატეთ და უფრო მეტი მრავალფეროვნება შევძინეთ მენიუს. ასე რომ კვებას რაც შეეხება, კიდევ ერთხელ მინდა დავარწმუნოს ყველა, რომ ეს არის ჯანსაღი კვება, რასაც ჩვენ ვაწვდით ამ ეტაპზე ჩვენ აღსაზრდელებს და სრულიად უვნებელი საკვები პროდუქტები. ანუ კონტროლის მექანიზმები, რომელიც გაქვთ, არის საკმარისი ამ ეტაპზე, რომ იყოს ყველაფერი წესრიგში კვების მიმართულებით. კიდევ ერთი თემა მინდა სანამ დავასრულებთ, რომ ვიკითხო, ვერ ვახერხებთ, რომ ყველა მიმართულებით კიდევ უფრო სიღრმეში წავიდეთ, მაგრამ ეს ეხება აღმსარებლების და პედაგოგების გადამზადების ნაწილს, შესაბამისი კადრების მომზადების თემას. აქვს თუ არა სააგენტოს რაიმე პროგრამა ან პროექტი, რომელთაც მათ შორის ახლად აშენებულ ბაღებში პედაგოგები იქნებიან მომზადებულები, ან არსებული თქვათ პედაგოგები იქნებიან გადამზადებულები რაიმე ფორმით და ამ ნაწილში ხარისხის კონტროლი აღმსარებლობითი თქვათ სამუშაოების როგორ ხდება? ხარისხის კონტროლს რაც შეეხება
პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო მთელ სტაფს 10158 თანამშრომელი ყავს და ეს არის დაუფასებელი შრომა, რასაც ისინი ეწევიან ჩვენ ბაღებში და ასევე ხელფასით შეიძლება ითქვას, რომ ამ ეტაპზე არ არის ადეკვატური, თუმცა ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ განიხილება ეს ყველაფერი, რომ ხელფასებიც გაიზარდოს. კვალიფიკაციას რაც შეეხება ჩვენ გეგმა როგორ გამოიყურება ამ ხელფასების გაზრდის როდისთვის 2019 წლის ამ ეტაპზე დედლაინს ვერ გეტყვით თავისთავად კონკრეტულ თარიღს თუ როდის გაიზრდება ხელფასი, თუმცა განხილვები მიდის ამ კუთხით და დაგეგმილი არის კიდევაც ხელფასების ზრდა. ხარისხს მინდა დაუბრუნდე და გითხრათ რომ ჩვენ დავიწყეთ განათლების სამინისტროსთან ერთად დიდი რეფორმა. პირველ რიგში გადამზადდა მეთოდისტები, ეგრეთ წოდებული მეთოდისტები, რომლებიც სასწავლო ნაწილის სააღმრთელო პროცესის კოორდინატორები არიან. ერთგვარი TOT არის, ამ ტრენერთა ტრენინგი ჩატარდა და შესაბამისად ისინი გახდნენ უკვე ამ ხარისხის მაკონტროლებლები, იგულისხმება აღმზრდელების და აღმზრდელის თანაშემწეების მაკონტროლებლები. თუმცა ასევე მასშტაბური ტრენინგ პროგრამა არის დაგეგმილი, სადაც უკვე გადამზადდება აღმზრდელები თავად, რომლებიც დაახლოებით 3000-მდე გვყავს და ეს წელს დაიწყება და შესაბამისად მოხდება მათი გადამზადება, რომელიც თავისთავად მოხდენს ხარისხის ზრდის საშუალებას. ამასთანავე მინდა ვთქვა ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროექტზე, რომელიც ხორციელდება თავად ბავშვთა უსაფრთხოების კუთხით. ჩვენ თითოეულ ბაღში გვყავს მულტიდისციპლინარული ჯგუფები. ეს გახლავთ ექთანი, ანუ ჯანმრთელობის დაცვის კოორდინატორი, სპეცპედაგოგი, რომლებიც განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებთან ერთად მუშაობს, ლოგოპედი, ფსიქოლოგი და სწორედ ეს ჯგუფი მუშაობს ესეთი ტიპის პრობლემებზე და საკითხებზე, რაც გამოსარჩევი არის და ეს სერვისი გვაძლევს საშუალებას, რომ არც ერთი პრობლემა უყურადღებოდ არ დავტოვოთ. ბატონო კახაბერო, საუბრის ბოლოს სათამაშოებზე უნდა ვიკითხოთ, რითიც დავიწყეთ და რაღაც ვერ მოასწავეთ, მაგრამ მოკლედ უნდა გითხრათ იმ პროექტზე, რომელსაც გეგმავთ რომ განახორციელოთ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იყო, რაც ჩამოთვალეთ, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის სათამაშო ბაღში. როცა თქვენ შემთხვევაზე ვსაუბრობთ, მათ შორის ესეც არის ერთ-ერთი თემა. პირველად დავაინიცირეთ წელს პროექტი და დაახლოებით 700,000 ლარი დაიხარჯება ამ კუთხით. შევხვდით როგორც იმპორტიორებს, ასევე საქართველოში მოქმედ საწარმოების ხელმძღვანელებს და შევთავაზეთ ამ პროექტში ჩართვა. და რაც თავარია, ჩვენ დავისახეთ მიზნად, რომ ევროკავშირის სტანდარტი შემოვიტანოთ, რომელიც გულისხმობს ეკოლოგიურად სუფთა სათამაშოების მიწოდებას ბაღებისთვის. უახლოეს დღეებში გამოცხადდება ტენდერი. რამდენი ეს ბიუჯეტია? 700,000. პირველ ეტაპზე ჩვენ 9 მილიონი, ანუ პირველი ლოტი, ასე რომ ვთქვათ, არის 9 მილიონი ლარი და ამის მიხედვით ჩვენ შევიძეთ ჩვენი ბაღებისთვის სათამაშოებს. ეს არ არის საკმარისი თანხა თავისთავად, რომ სრულად განვაახლოთ ბაღებში სათამაშოები, თუმცა თავისთავად პირველი ინიციატივისთვის და პილოტირებისთვის მნიშვნელოვანი თანხა არის და უკვე ივნისის თვეში ჩვენ ბაღებში შევიტანთ ამ სათამაშოებს, რომლებიც უნდა იყოს სრულად უსაფრთხო ბავშვებისთვის. ამ თემას საოცრად მივადევნებ თვალს და უახლოეს მომავალში ალბათ გვექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ სხვა მიმართულებები და თითოეული ნახსენები მიმართულების მიხედვით გეგმების კიდევ უფრო ვრცელ ვარიანტთან დაკავშირებით ვისაუბროთ. მადლობა სტუმრობისათვის. კახაბერ გვანცელაძე, თბილისის ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. ახლა თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს 100 კომპანია, 3 წელი და 2,300,000 ამერიკული დოლარი. ამასთან ერთად ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი ყველა ის უტყუარი ნიშანია იმისა, რომ შვედეთის მხარდაჭერილი პროექტი მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის კონკრეტულ და მნიშვნელოვან შედეგებზე გავიდეს. თანამშრომლობა, რომლის დასტურადაც დღეს თბილისის რუმში ხელშეკრულებას ხელი მოეწერება საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიების, ბიზნეს კონსალტინგის და ინტერიერის დიზაინის, არქიტექტურის სფეროში დასაქმებულებს ძალიან საინტერესო შესაძლებლობას მისცემს. როგორ და რას ნიშნავს 2 წლიანი მუშაობის შემდეგ მემორანდუმის ოფიციალური გაფორმებიდან ამ პროექტის განხორციელების დასტარტო, ამას თათია ჩაფიჩაძე მოგვიყვება, რომელიც თბილისის რუმსიდან გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, დიახ, ქართული ბიზნესის ევროპასთან დაახლოების გზაზე წარმატებით დასრულებული თანამშრომლობის კიდევ ერთი ოფიციალური მემორანდუმის გაფორმება სასტუმრო რუმში სულ ცოტა ხანში დაიწყება, როგორც უკვე აღინიშნა, პროექტი შვედეთთან წარმატებით დასრულდა და პროექტის ფარგლებში 100-ზე მეტ კომპანიას საშუალება მიეცემა 3 წლის განმავლობაში გაიღმაოს საკუთარი ცოდნა საერთაშორისო ექსპერტების მეშვეობით, მიიღოს გრანტები და ასევე მონაწილეობა სხვადასხვა საერთაშორისო ტენდერებში. პროექტს ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრი აწარმოებს საქართველოსთან ერთობლივად ახორციელებს და სწორედ ამიტომ ახლა ჩვენთან ერთად იმყოფება აწარმოებს საქართველოს გენერალური დირექტორის მოადგილე თორნიკე
სულაბერიძე და ასევე ირინა გურული, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის დირექტორის მოადგილე. მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ირინა, თქვენგან მინდა რომ დავიწყოთ უფრო ვრცლად რომ გითხრათ, რას ნიშნავს დღევანდელი მემორანდუმის გაფორმება ქართული ბიზნესისთვის, რისი შესაძლებლობა მიეცემათ და რომელი სექტორებიდან აირჩა ეს ასამდე კომპანია? პროექტი უნიკალურ შესაძლებლობას აძლევს მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს, რომ უფრო კონკურენტუნარიანი გახდნენ როგორც საქართველოს ბაზარზე, ასევე გაიღრმავონ კონტაქტები და პარტნიორობა საერთაშორისო ბაზარზე, ანუ მათი ინტერნაციონალიზაცია შეუწყობს ხელს. ამ 3 წლის განმავლობაში უშუალოდ ფოკუსი ძირითადად გაკეთდება მომსახურების სფეროში მომუშავე 100 კომპანიასთან, რომლებიც წარმოადგენენ 3 სექტორს, ეს არის საინფორმაციო და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები, ბიზნეს კონსულტაცია და არქიტექტურა და ინტერიერის დიზაინი. ამას გარდა კვლევის ფარგლებში, პროექტის ფარგლებში კვლევის შედეგად შეირჩება დამატებით 2 ახალი სექტორი, რომელთან მიმართებაშიც იგეგმება გარკვეული ტიპის შესაძლებლობების ზრდის, ტრეინინგის, სხვადასხვა მასტერკლასების, შვედეთში სასწავლო ტურების და მსგავსი ტიპის აქტივობები. კომპანიები შეირჩა როგორც ვიცი მთელი საქართველოს მასშტაბით. თუ დასრულდა ეს პროცესი, თუ კიდევ დამატებით უნდა აირჩეს კომპანია. კომპანიებისთან ურთიერთობას აწარმოეს საქართველოში. ეს 3 სექტორი შერჩეული იყო საერთაშორისო კვლევების შედეგად, როგორც ისეთი სექტორები, რომელთაც აქვთ კონკურენტუნარიანობა და ზრდის და განვითარების პოტენციალი, ინტერნაციონალიზაციის პოტენციალი. უშუალოდ ისეთი ტიპის სექტორებს ვეძებთ, რომელსაც შეუძლია რომ დამატებითი ღირებულება შექმნას ეკონომიკაში, გახდეს დასაქმების და ზრდის მასტიმულირებელი. ძალიან დიდი მადლობა. თორნიკასთან გადავალ მომდევნო კითხვით. 500-მდე ბენეფიციარს ეძლევა საშუალება, ასევე ცოდნა და გამოცდილება გაიღრმავონ ევროკავშირის ბაზრის მოთხოვნებთან დაკავშირებით. უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ ამ თანამშრომლობის შესახებ, რის საშუალებას იძლევა მემორანდუმი, რომელიც ცოტა ხანში დაიწყება. ახ მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს გუნდს და ასევე IPRC-ის გუნდს, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდნენ ამ პროექტის შესამუშავებლად. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო შვედეთის მთავრობას, რომელიც ფინანსური მხარდაჭერითაც ხორციელდება ეს აღნიშნული პროექტი. როგორც თქვენ დაუბრუნდა თქვენ კითხვას, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი კომპონენტი არის ჩვენი ბენეფიციარებისთვის ცოდნის ამაღლება და სწორედ აქცენტი გაკეთდება DCFTA-ის კუთხით, მათი ცოდნის ამაღლების კუთხით. გარდა ამისა, ჩვენ როგორც უკვე ირინამ აღნიშნა, ხელს შეუწყობთ ჩვენ ბენეფიციარებს უკვე იმ 3 სექტორში, რომელზეც ირინამ ისაუბრა, რომ მიიღონ მონაწილეობა ასევე საერთაშორისო გამოფენებში, წარადგინონ თავისი მომსახურება და გაიტანონ ის სერვისები, რომელსაც ახორციელება საქართველოში უკვე საზღვარგარეთ. იმედია წარმატებული იქნება თანამშრომლობა და უფრო მეტ კომპანიას მიეცემა ამის საშუალება. მე ჩვენს მაყურებელს ვეთქვი, რომ პროექტი 3 წლიანია და ის 2021 წლის ოქტომბრამდე გაგრძელდება. მადლობა თათიას და მის სტუმრებს საინტერესოებისთვის და რასაც თავი მნიშვნელოვანი სიახლესათვის, რომელიც მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება და ბევრ შესაძლებლობას მისცემს მათ მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში ყველა ამ შესაძლებლობის გამოყენებით და მათი ბიზნესების გაფართოებისათვის. ამით საქმიანი დილას დღეს ვასრულებთ. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. აუცილებლად უნდა დაელოდოთ ანალიტიკას ეთერებს ელენე კვანჯილაშვილთან ერთად. ორ შაბათამდე დროებით.